დილამშვიდობის საქმიანად ვიწყებთ სამშაბათს და პირველზე ჩვენი ერთგული მაყურებლებისათვის, პარტნიორებისათვის და რა თქმა უნდა საინტერესო რესპონდენტებთან ერთად. ენერგეტიკა -30%, მშენებლობა -63%, ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა -64% და უძრავი ქონება განახევრებული. საფინანსო სექტორში -8%-იანი კლებაა, სხვა სექტორები კი -30%-ს აჩვენებენ. თანხობრივად ჯამში 52 მილიონი დოლარია. სწორედ ასე გამოიყურება გასული წლის FTA-ის წინასწარი მონაცემები, რომლის მიხედვითაც კლება 2018 წელს თითქმის 35%-იანია. კორეაში სამუშაო ვიზიტით ჩასული გიორგი ქობულიას განცხადებით საქართველოსა და კორეას შორის ინვესტიციების ახალისების და ურთიერთთავდაცვის შესახებ შეთანხმების ამოქმედება საქართველოში კორეულ ინვესტიციებს დამატებით წაახალისებს. TBC ბანკის შემდეგ პარლამენტს სამუშაო რეჟიმში არასაკომიტეტო მოსმენით საქართველოს ბანკის მენეჯმენტი სტუმრობდა, რომლებიც ირაკლი კოვზანაძე მიიღო. მაიაც ქიტიშვილის განცხადებით ანაკლის სპორტის მშენებლობის პროექტში პრობლემები იმაზე ადრე დაიწყო, ვიდრე ხმამაღლა გაცხადებოდა. რატომ არ საუბრობდნენ აქამდე ამ თემაზე? პასუხი ამაზე არ მიგვეღია. ანაკლის სპორტში შემოდის არა SSA Marine, არამედ SSA International, რომელიც ამ კომპანიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. პროექტის დეტალებზე ინფრასტრუქტურის მინისტრმა ისაუბრა. კვირის პალეტრისათვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში კი მამუკა ხაზარაძე ამბობს, რომ ანაკლიას პროექტიდან მისი კომპანიის გამოყვანის შემთხვევაში სახელმწიფოსთან დავა გარდაუვალი იქნება. თუ გვაიძულეს ანაკლიდან წასვლა, ეს არ იქნება ბანკიდან წასვლის ტოლფასი ამბავი. ეს სერიოზული დავა იქნება, ამბობს ხაზარაძე და განმარტავს, რომ არაფრის დათმობას აპირებს. ლონდონში საერთაშორისო ორგანიზაციის First's პრესტიჟული ჯილდოს The International Award for Responsible Capitalism 2019-ის 4 გამარჯვებულს შორის TBC ბანკის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძეა დასახელებული. საქართველოში კვერცხის იმპორტზე კონტროლი არ ხორციელდება და ქვეყანაში განუსაზღვრელი შენახვის პირობების მქონე პროდუქტი შემოდის. მეფრინველეობის განვითარების ასოციაციის თავმჯდომარე მორიგ ხმაურიან განცხადებას აკეთებს. საქართველოს საერთაშორისო სავალუტო რეზერვები რეკორდებს ხსნის. პირველი მარტისთვის სარეზერვო აქტივები თითქმის 3,5 მილიარდი დოლარია, რომელიც ასევე მოიცავს საერთაშორისო სავალუტო ფონდში SDR-ს 2,5 მილიონს სესხების სპეციალურ უფლებებს. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას. მე ანა ლაპიაშვილი ვარ და წარმოგიდგენთ ბიზნეს მედია საქართველოს პროექტ საქმიანი დილა, ვიდრე სრულიად ბიზნეს მედია გადაწყობაში ვართ ჩვენი ახალი პროექტებიდან გამომდინარე და სხვა ტელეარხებზე ცხადია ბევრ საინტერესო შემოგთავაზებთ. ყურადღება არ მოაკლდება TV Pirvels, რომელიც ჩვენი გამორჩეული პარტნიორი ტელეკომპანია და შესაბამისად ვიწყებთ. ქართული Forbes-ის საერთაშორისოზე დაყრდნობით გირჩევთ გაიცნოთ ძმები, რომლებიც პროდუქციას წარწერით Made in Georgia მსოფლიოს აცნობენ. ფეხსაცმლის მწარმოებელი კომპანია Crossty პროდუქციას 2016 წლიდან კერავს. კომპანიამ ამ მოკლე პერიოდში მოახერხა და ნაწარმი სწორედ წარწერით Made in Georgia მსოფლიოს 15-ზე მეტ ქვეყანას გააცნო. ჩვენი მაყურებელი Crossty-ის ისტორიას ნაწილობრივ იცნობს. ქართული Forbes-ის მკითხველიც ამჯერად ქართული კომპანიის წარმატებით უკვე ამერიკული Forbes-ი დაინტერესდა და ამ კომპანიაზე ვრცელი სტატია გამოაქვეყნა სათაურით. გაიცანით ძმები, რომლებმაც საქართველოს კედების მსოფლიო რუკაზე გამოაჩინეს. ქართული ფეხსაცმლის შეძენა მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ონლაინ შეკვეთით არის შესაძლებელი. ამასთან, ქართული ბრენდი ნიუ-იორკის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ მაღაზიაში Wolf Badgerში იყიდება. შოთა და გიორგი მიქაიები კი საქართველოში გაიზარდნენ, წარმოშობით ისინი აფხაზეთიდან არიან. Forbes-თან ინტერვიუში გიორგი მიქაია ამბობს, რომ ისეთი პროდუქციის შექმნაზე, რომელიც მთელ მსოფლიოში გახდებოდა ცნობილი, ბავშვობიდან ოცნებობდა. ძმებმა წარმატება 2015 წელს მეგობრის ატელიერში დაიწყეს, მალევე საკუთარი ბრენდი უკვე Crossty შექმნეს. ფეხსაცმლის წარმოება საქართველოში საკმაოდ დიდი ისტორია აქვს, თუმცა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ყველა ფაბრიკა დაიხურა და ბოლო წლებია ინდუსტრია ძალას იკრებს. დღეს საქართველოში წარმოება ტექნოლოგიების სიმწირეს განიცდის. მოდის სამყაროში ბედი პირველად 2009 წელს სცადე, თუმცა ეს ისტორია წარუმატებლად დასრულდა, ამბობს გიორგი და აღნიშნავს, რომ ეს გამოცდილება დაეხმარა შემდგომში განვითარებაში. საქართველოს
პატარა ქვეყანა, რომელსაც ძალიან ბევრი ნიჭიერი და მამაცი მოქალაქე ჰყავს. ჩვენ დღესაც ვიბრძვით თავისუფლებისათვის, ამბობს მიქაია. პროსტის დიზაინში ერთ-ერთი ინსპირაცია ქართული ამბანია, მსოფლიოში უძველესი დამწერლობა და გიორგი ამბობს Forbes-თან ინტერვიუში, რომ ამით მათ არა მხოლოდ ქართული უნიკალური ისტორიის წარმოჩენა სურდათ, არამედ მათი მთავარი დევიზის თავისუფლების საკუთარ პროდუქციაში გადმოტანაც ამ ფორმით სცადეს. Forbes-ის ახალ მასალაზე სულ მალე შემოგთავაზებთ ცოტა მოგვიანებით სიუჟეტს, ისევე როგორც კვირის შემაჯამებელ ანალიტიკას გიორგისთან იხილავთ რუსთავიორის შემაჯამებელ ეთერში, რომელსაც უკვე საკმაოდ დიდი გამოხმაურება ჰყავდა და დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსად ჩვენი სხვა ტელეპროექტებისა არსებული თუ საომავლო, რომელთა შესახებაც სულ მალე კიდევ ბევრს მოგიყვებით, ესეც წარმატებული იქნება. სუპერ სიახლეები გვაქვს სხვათა შორის Forbes Women-ის მიმართულებითაც, ჯერ კიდევ გასული წლის მიწურულს Forbes-ის გალა მიღებაზე და ანონსებული ამბის კონკრეტულ შედეგს სულ მალე ხელში დაიჭერთ და დარწმუნებული ვარ, დიდი ინტერესითაც გადახურცლავთ. Forbes Women-ი Forbes-ის საგამომცემლო სახლმა აუთსორსზე გაუშვა და მას ახალი კომპანია გამოსცემს, შეპესე Women-ი. ამ ყველაფრის სათავეებთან კი ქეთა ლომიძე, მარიკა სპარსიაშვილი და ბახვა პრეგვაძე უნდა მოიკითხოთ. Forbes Women-ის აღმასრულებელი რედაქტორი და როგორი ამაყი ვარ ახლა რომ ამას ვამბობ, გვიყვება რომ განახლებულ უფრო საინტერესო, უფრო მრავალფეროვანი ისტორიებით და ამბებით დახუნძლულ გამოცემას უახლოეს მომავალში უფრო ზუსტად კი დაახლოებით ერთ კვირაში საქმიანი და ერთგული მაყურებელი თავად წაიკითხავს. წარმატებები მინდა უსურვო ამ უმაგრეს შემადგენლობას Forbes Women-ის გამოცემისას, ყველა ძლიერ და მაგალ ქარს. არა, მხოლოდ ქალებს რატო პრინციპში, მსოფლიოში ყველა იმ ადამიანს, ვისაც რა თქმა უნდა აქვს შესაძლებლობა, სურვილი, ამბიცია და პოტენციალი, რომ ასეთი გამოცემის ფურცლებზე მოხვდნენ. 2019 წლის თებერვალში კი წინა თვისთან შედარებით საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური ვალუტის რეზერვები 93 მილიონი დოლარით, ანუ 2.9%-ით არის გაზრდილი. თებერვალში რეზერვების ზრდას ეროვნული ბანკის მიერ სავალუტო აუქციონზე 50 მილიონი დოლარის შესყიდვა დამატებით ხელი შეუწყო. ბოლო ერთ წელიწადში უცხოური ვალუტის რეზერვები 482 მილიონი დოლარით, ანუ დაახლოებით 17%-ით არის გაზრდილი. 28 თებერვლის მდგომარეობით რა თქმა უნდა, 2019 წლის 28 თებერვალს გულისხმობს საქართველოს უცხოური ვალუტის ოფიციალურმა რეზერვებმა 3 მილიარდ 300 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც რეკორდული მაჩვენებელია. ამ ჯამიდან 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარი ფასიან ქაღალდებშია განთავსებული, ხოლო 589 მილიონი დოლარი ნაღდი უცხოური ვალუტა და დეპოზიტები გახლავთ. ეს სხვათა შორის ძალიან კარგი ამბავია, რასაც ვერ ვიტყვით პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა წინასწარი მონაცემებით. წინასწარი მონაცემები საკმაოდ მძიმე სურათს იძლევა და შეიძლება ითქვას, რომ შემაშფოთებელიც კი არის. საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოურ ინვესტიციების მოცულობა 5 წლიან მინიმუმზეა. დიახ, 5 წლიანი მინიმუმი დაფიქსირდა იმ მონაცემებით, რომელიც გოგიტა თოთრაძემ გუშინ გვაჩვენა. საქსტატი 2018 წლის FDI, ანუ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წინასწარი მონაცემებით გამოქვეყნებისას აღნიშნავს, რომ კლება იყო 35%-იანი. იქნება დავაზუსტოთ და იყოს 34 და 9%, როცა 2018 წელს ვადარებთ 2017 წელთან. მიზეზები გუშინვე განმარტა საქსტატმა, მაგისტრალური მილსადენის პროექტის დასრულება, არარეზიდენტი საწარმოების შეძენა, რეზიდენტის, ანუ ქართული იურიდიული ფიზიკური პირების მხრიდან, ეს არის დაახლოებით 180 დოლარის მოცულობა, მილიონზეა საუბარი. სხვამა კომპანიებმა ასევე საქსტატის განმარტებით დაფარეს ინვესტორების სასესხო დავალიანებები და ჯამში ამან 320 მილიონი დოლარი შეადგინა, საუბარია კავშირგაბმულობაზე, ენერგეტიკაზე, სასტუმრო სექტორზე და უძრავ ქონებაზე. სააქციო კაპიტალი შემცირებულია 9 მილიარდი დოლარით და რეინვესტირება -100 მილიონი დოლარი შეადგინა ჯამურად. უფრო მეტი დეტალით ახლა ჩვენი რეპორტიორი შემოგვიერთდება, რომელიც სრულ პრეზენტაციას გააკეთებს. თათია ჩაფიჩაძე უკვე საქმიანი დილის სტუდიაშია. თათია, დილა მშვიდობის. არც კარგი ამბები გვაცნობა საქსტატმა გუშინ, მაგრამ მოდი მაყურებელსაც უთხრა და ვაჩვენოთ სურათი რა ხდება და როგორი არის 2018 წლის FDI-ის წინასწარი მონაცემები. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ, დიახ, ნამდვილად 5 წლის განმავლობაში ყველაზე ცუდი მაჩვენებელია, რაც კი დაფიქსირებულა 2018 წელს 2017 წელთან შედარებით. საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციები თითქმის 35%-ით შემცირდა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით გასული წელს ინვესტირების საერთო მოცულობა 1.23 მილიონი დოლარი იყო, რაც 2013 წლის შემდეგ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. განსაკუთრებული კლება ფიქსირდება მეოთხე კვარტალში, როცა FDI
იმ 197.1 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 2017 წლის მეოთხე კვარტლის დაზუსტებულ მონაცემებზე არც მეტი არც ნაკლები 62.3%-ით ნაკლებია. შემცირების გამომწვევ ძირითად მიზეზებს შორის დასახელებულია მაგისტრალური გასადენის მშენებლობის პროექტის დასრულება, რამდენიმე საწარმოს გადასვლა საქართველოს რეზიდენტების საკუთრებაში და ასევე არარეზიდენტი პირდაპირი ინვესტორების მიმართ ვალდებულებების შემცირება. 2018 წელს რეინვესტიციის წილმა მთლიანი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების 45.3% შეადგინა. რაც შეეხება უმსხვილესი სექტორების წილს, 2018 წელს სამი უმსხვილესი სექტორის წილი 52.3% იყო. ყველაზე დიდი მოცულობის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია საფინანსო სექტორში განხორციელდა და მან 267.9 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც მთლიანი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების 22.5%-ია. მეორე ადგილზე იმყოფება ტრანსპორტის სექტორი 209.9 მილიონი ამერიკული დოლარით, ხოლო მესამეზე ენერგეტიკის სექტორი 157.2 მილიონი ამერიკული დოლარით. კლება რომელ სექტორებში ფიქსირდება კონკრეტულად? ნამოკლედ 10 სექტორიდან, 10 გამოქვეყნებული სექტორიდან ირკვევა, რომ 6 საინვესტიციო ინვესტიციების მოცულობა შემცირებულია. დავიწყოთ ენერგეტიკით 2018 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოს ენერგეტიკაში მხოლოდ 3.7 მილიონი დოლარი ჩაიდო, რაც 2017 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 96%-ით ნაკლებია. 2018 წლის სრული მაჩვენებლების მიხედვით ამ სექტორში 157 მილიონი ჩაიდო, რაც 2017 წელთან შედარებით 30%-ით ნაკლებია. -63% ფიქსირდება მშენებლობაში. 2018 წლის განმავლობაში საქართველოს სამშენებლო სექტორში სულ 103 მილიონი დოლარი ჩაიდო, რაც 2017 წელს არსებულ 283 მილიონთან შედარებით 63%-ით ნაკლებია. ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა ასევე -64%. 2017 წელს საქართველოში ეკონომიკის სექტორის შორის ყველაზე მეტი 489 მილიონი სწორედ ტრანსპორტისა და კავშირგაბმულობის სექტორში ჩაიდო. 2018 წელს კი ინვესტიციებმა მხოლოდ 174 მილიონი შეადგინა, რაც როგორც უკვე აღნიშნე 64%-იან კლებას წარმოადგენს. საქსტატის ეროვნული სამსახურის მონაცემებით საქართველოს უძრავი ქონების სექტორში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სახით სულ 90 მილიონი დოლარი ჩაიდო, რაც 2017 წლის მაჩვენებელთან შედარებით 50%-ით ნაკლებია. ინვესტიციები ასევე შემცირებულია საფინანსო სექტორში, საქსტატის მონაცემებით კლება 8%, ანუ 24 მილიონ დოლარს შეადგენს. 2018 წელს მთლიანობაში ამ სექტორში 267 მილიონი დოლარი ჩაიდო, სხვა სექტორები -30%, თანხობრივად კი 52 მილიონი დოლარია. რაც შეეხება უმსხვილესი ინვესტორი ქვეყნების რეიტინგს, აქ სურათი დაახლოებით როგორი გვაქვს, რა შეგვიძლია უთხრათ საქმიანი დილის მაყურებელს, რომელი ქვეყნები ლიდერობენ საქართველოში ყველაზე მეტი ინვესტიციით? კი ბატონო, სამი უმსხვილესი ინვესტორი ქვეყნების წილმა მთლიან პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში თითქმის ნახევარი შეადგინა 49.6%. 2018 წლის წინასწარი მონაცემებით პირველ ადგილზე აზერბაიჯანი იმყოფება 19.5%-ით, მეორეზე გაერთიანებული სამეფო 16.5%-ით, ხოლო მესამეზე ნიდერლანდები 13.6%-ით. ათეულში ასევე მეოთხე ადგილზე მოხვდა ამერიკის შეერთებული შტატები 8.4%-ით, მეხუთეზე კი 6.1%-ით იკავებს პანამა. საინტერესო მონაცემებია ნამდვილად, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. როგორ გამოიყურება უმსხვილესი ინვესტორი კომპანიების ტოპ-10? BMG-ზე ამასაც წაიკითხავდით, რა თქმა უნდა, ბიზნეს მედიამ გამოითხოვა ინფორმაცია საქსტატისაგან უფრო დეტალურად. შესაბამისად, რა სფეროში მოღვაწეობენ ეს კომპანიები, რომელზეც თათია საუბრობდა, იმ ქვეყნებიდან მიღებული შემოსავლებით, რომელიც ახლა იყო დასახელებული და როგორია მათი პორტფოლიო, ამას უკვე ლევან თაღიაშვილი გაგოსავს, ლევან დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მივესალმები შენს თათიასაც, ჩვენს მაყურებელსაც. ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ საქართველოს უკვე კარგად იცის და წეგანაც ვახსენეთ, რომ საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობამ 2018 წელს 1 მილიარდ 232 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 35%-ით ნაკლებია 2017 წლის მაჩვენებელზე. ამ ფონზე კიდევ უფრო იმატებს იმ კომპანიების მნიშვნელობა, რომლებიც საქართველოში უმსხვილეს ინვესტორებს წარმოადგენენ. საქსტატი სწორედ იმ კომპანიების ათეულს აქვეყნებს, სადაც 2018 წელს ყველაზე მსხვილი პირდაპირი უცხოური ინვესტიციები
განახორციელდა. აქვე გეტყვით, რომ ეს არის არა რიგითობის მიხედვით დაწყობილი მაჩვენებლები, რადგან ჩვენ არ ვიცით ამ კომპანიების მიერ განხორციელებული ინვესტიციების ზუსტი მოცულობა. ერთ-ერთი ასეთი კომპანია IDS ბორჯომი საქართველოა, რომელიც დამამუშავებელ მრეწველობაში ოპერირებს. კომპანია IDS ბორჯომი საქართველო ბაზარზე აწარმოებს ბუნებრივ ჯანმრთელობისთვის სასარგებლო წყალს და ისეთ ბრენდებს ფარავს, როგორც არის ბორჯომი, ლიკანი და ბაკურიანი. ამ სიაში მოხდა შეპესე მაგთიკომი, ყოველსათვის ნაცნობი კომპანია, რომელიც საქართველოში ჯერ კიდევ 1996 წელსაა რეგისტრირებული. საჯარო რეესტრის ინფორმაციით, მის 49 და 51%-იან წილებს ამერიკული კომპანიები Telcel Wireless კომპანია და International Telcel Cellular ფლობენ. როგორც იცით, მაგთიკომი კავშირგაბმულობის სექტორში ოპერირებს. შემდეგია British Petroleum ჯგუფი, მაყურებელს შევახსენებ, რომ ის ბაქო-თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენის და ბაქო-თბილისი ეზრუმის გასადენის ოპერატორია. საქართველოს უმსხვილესი ინვესტორი კომპანიების top 10-ში მოხვდა სააქციო საზოგადოება ენერგოპრო ჯორჯია, ის საჯარო რეესტრში 2006 წლიდანაა დარეგისტრირებული. მისი სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარე რეესტრის მონაცემებით იარომირ ტესარია, კომპანიის გენერალური დირექტორი კი მიხეილ ბოცვაძე. ჩეხური ინვესტიციით შექმნილი კომპანია რეგიონების ელექტრომომარაგებით და ჰესების ოპერირებითაა დაკავებული. სიაში მოხდა ასევე ეს 4 კომპანიაც, რომელსაც ახლა გრაფიკზე ხედავთ. ეს არის სააქციო საზოგადოება RMG კუპერი, სამთო მომპოვებითი მრეწველობა, შეპესე ჯორჯიან მანგანეზი, დამამუშავებელი მრეწველობა, შეპესე აჭარის წყალი ჯორჯია, ენერგეტიკა და ერთობლივი საწარმო ასფენის საქართველოს ფილიალი, მშენებლობის სექტორი. შემდეგი ორი კომპანიის პორტფელი საინტერესოა, შეპესე საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი, ყოველსათვის ნაცნობი თანაინვესტირების ფონდის შვილობილი კომპანიაა. საჯარო რეესტრიდან ვიგებთ, რომ მისი 100%-იანი წილის მფლობელი სააქციო საზოგადოება Frankston International-ია, რომელიც პანამაშია რეგისტრირებული. და ბოლოს სააქციო საზოგადოება Neskra Hydro, რომელიც 2015 წელს შეიქმნა კორეის წყლის რესურსების კორპორაციის K-Water-ისა და სააქციო საზოგადოება საპარტნიორო ფონდის თანამშრომლობის შედეგად. მისი პროექტი Neskra HES-ის მშენებლობას გულისხმობს, რომელიც 280 მეგავატის სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგური იქნება. მადლობა ლევან, მადლობა თათიას მიმოხილვისათვის. რიცხვებზე ვრცელ ანალიტიკას უკვე მოგვიანებით სტუმართან ერთად აუცილებლად შემოგთავაზებთ. იქამდე ვიდრე ბიზნეს სიახლეების დანარჩენ ამბებს ჩავსხდებოდეთ, ცოტა მსუბუქი და თან ძალიან კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის. დაჭრილმა ქართველმა ჯარისკაცებმა კალიფორნიაში ჯამში 38 მედალი მოიპოვეს. საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებმა 12-მა დაჭრილმა ჯარისკაცმა საზღვაო ქვეითების 2019 წლის ჩემპიონატში მონაწილეობისას მიაღწია ამ წარმატებას. სპორტული შეჯიბრებები 7 ქვეყნის წარმომადგენლით დაახლოებით 200-მდე მონაწილეს ითვლიდა სპორტის 8 სახეობაში. ტურნირები 2 მარტს დაიწყო და 9 მარტს დამთავრდა. ქართველმა ჯარისკაცებმა ჯამში მიიღეს 38 მედალი, საიდანაც 20 ოქროა, 10 ვერცხლი და 8 ბრინჯაო. საქართველოს წარმომადგენლებმა 7 ტურნირში მიიღეს მონაწილეობა, დასახელებული 8-დან. ეს იყო კალათბურთში, მაგალითად ფინალურ მატჩში მათ ამერიკის გუნდი დაამარცხეს და წლის ჩემპიონის ტიტული მიიღეს. ამასთან ერთად იასპარეზეს მშვილდოსნობაში, ცურვაში, ნიჩბოსნობაში, ეწლით სირბილში, ველოსპორტში და მიზანში სროლაში. დაჭრილი ჯარისკაცები საქართველოში დღეს დილით გამთენისას დაბრუნდნენ. წარმატებები მინდა უსურვო ამ ადამიანებს, ძალიან საამაყო ქართველებს, ბევრი გამარჯვება ჩვენ მათთან ერთად და რა თქმა უნდა წარმატებები მათ მოკლედ ძალიან სასიხარულო ამბებით დაბრუნდნენ საქართველოში. ახლა კიდევ არის რომ ბიზნესზე და ეკონომიკაზე გადავიდეთ და მივხედოთ სიახლეებს. ბიზნეს ომბუდსმენის ყოფილმა მოადგილემ შემოსავლების სამსახურში გადაინაცვლა, ზურაბ ძნელაშვილი ვახტანგ ლაშქარაძის ახალი მოადგილე იქნება. საქართველოს კორეასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმება სურს, როგორც დაკვირდით, გიორგი ქობულიას ვიზიტის ამბებს გავაახლებთ საქმიანი მაყურებლებისათვის ეტაპობრივად. პასბექში კი მცირე ზომის თვითმფრინავების პირველი საწარმო დარეგისტრირდება. საქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით ტურისტულ ზონაში მცირე ზომის სამოქალაქო საჰაერო ხომალდების მომსახურების მიზნით ავიასაწვავ გასამართის საწარმო დარეგისტრირდა. საწარმო ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ აჩხოთში მდებარეობს და სერტიფიკატით მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში საჰაერო ხომალდების გამართვას ჯეტ A1 ტიპის საწვავით განახორციელებს. ამ სერტიფიცირების პროცესში 1 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა შემოწმება და სააგენტოს ფრენის უსაფრთხოების ინსპექტორების მიერ საწარმოს ბაზრის ადგილზე ფაქტობრივი მდგომარეობის შემოწმებით დასრულდა სერტიფიკატი გაცემული და შესაბამისად პირველი საწარმოც დარეგისტრირებულია.
საქართველოს და კორეამ მთავრობათა შორის შეთანხმება გააფორმეს. გიორგი ქობული ეს ინფორმაციით, რომელიც ოფიციალურ შეხვედრებს კორეაში მართავს, ეკონომიკური თანამშრომლობის შეთანხმების ხელმოწერით ბიზნესს ახალი შესაძლებლობა გაიხსნა. მინისტრი აღნიშნავს, რომ შეთანხმება კიდევ ერთი ხელშემწყობი ფაქტორი იქნება საგარეო სავაჭრო ბრუნვის ზრდის და სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის განვითარების კუთხით. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, შეთანხმებით ჩამოყალიბდა ორმხრივი მთავრობათა შორის ეკონომიკური თანამშრომლობის კომისია, რომელიც ორმხრივ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს, სხვადასხვა სექტორში თანამშრომლობის განვითარების შესაძლებლობებს და პერსპექტივებს განეხილავს. ამ შეთანხმებაზე ხელმოწერის შემდეგ ქართულმა მხარემ საქართველოს და კორეას შორის ინვესტიციების ახალისების და ურთიერთდაცვის შესახებ შეთანხმების პროექტზე მოლაპარაკების დაწყების ინიციატივა გამოხატა. მინისტრი ამბობს, რომ ეს საქართველოში კორეულ ინვესტიციებს დამატებით წაახალისებს. სეულში ყოფნისას ეკონომიკის მინისტრმა ოფიციალური შეხვედრებისას საქართველოს და კორეას შორის პირდაპირ რეგულარული ავიარეისების შესრულების საკითხები განიხილა. 2019 წელს თბილისსა და სეულს შორის 7 პირდაპირი ჩარტერული რეისია განხორციელებული. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა ოფიციალური ვიზიტის დროს თავად თქვა სამხრეთ კორეის საგარეო უწყებაში შეხვედრისას. მინისტრი აღნიშნავს, რომ 2018 წელს ქვეყანაში 13,000-ზე მეტი კორეელი ტურისტი შემოვიდა, რაც წინა წლის მაჩვენებელს 112%-ით აღემატება და 2019 წლის იანვარში ზრდა უკვე 27%-იანია. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით 2017 წლებში ქვეყანაში დაახლოებით 97 მილიონი დოლარის ოდენობის კორეული ინვესტიცია განხორციელებული. 2018 წლის 3 კვარტალში ამაჩვენებელმა დაახლოებით 39 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2017 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 204%-ით აღემატება. კორეული ინვესტიციების უდიდესი ნაწილი ენერგეტიკაში, ტრანსპორტში, სასტუმრო ბიზნესსა და უძრავ ქონებაშია განხორციელებული. ფიჭურის სატელეფონო მომსახურების კონსოლიდირებული ტენდერი, რომელშიც მხოლოდ შეფასე ვიონი საქართველოს, ანუ იგივე ბილაინი მონაწილეობდა, შეწყვეტილია. გადაწყვეტილება სატენდერო კომისიამ მიიღო, რომლის სხდომასაც შესყიდვების სააგენტოს უფროსი ლევან რაზმაძე, კონკურენციის სააგენტოს უფროსი ნოდარ ხადური, ასევე ინფრასტრუქტურის, ფინანსთა და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეები ესწრებოდნენ. ახალი ტენდერის გამოცხადებამდე ბაზარზე არსებულ მობილურ ოპერატორებთან საკონსულტაციო შეხვედრებია დაგეგმილი, შესაძლოა ტენდერი შეიცვალოს და პირობები გადაიხედოს. სატენდერო კომისიის სხდომის ოქმის მიხედვით შესყიდვების სააგენტოს უფროსმა ტენდერში ერთზე მეტი გამარჯვებულის არსებობის მნიშვნელობას ხაზი გაუსვა და ანალოგიური ტენდერი შეგახსენებთ, რომელიც მხოლოდ ბილაინის მონაწილეობით იყო შარშან წარმოდგენილი, ასევე შეწყდა. ახალ ტენდერში კი ბაზარზე მოქმედმა სამივე კომპანიამ მოახერხა გამარჯვების მოპოვება. საუბარია სახელმწიფო უწყებებში დასაქმებული დაახლოებით 260,000 აბონენტის მომსახურებაზე. შემოსავლების სამსახურის ხელმძღვანელს ვახტანგ ლაშქარაძეს ახალი მოადგილე ჰყავს. ამ პოზიციას ბიზნეს ომბუდსმენის ყოფილი მოადგილე ზურაბ ნელაშვილი დაიკავეს. BMG-ის ნელაშვილმა განუცხადა, რომ საქმიანობას ახალ პოზიციაზე შეუდგება. ახალი მოადგილის დანიშვნის საჭიროება კი მას შემდეგ დადგა, რაც ვახტანგ ლაშქარაძე, რომელიც შემოსავლების სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილის თანამდებობას იკავებდა, უწყების ხელმძღვანელი გახდა. ზურაბ ნელაშვილი ბიზნეს ომბუდსმენის მოადგილის თანამდებობას 2013 წლიდან იკავებდა. ლონდონში ბუნებრივი ღვინოების საერთაშორისო გამოფენა მიმდინარეობს, რომელშიც საქართველოდან ქვევრის ღვინის მწარმოებელი მარნები არიან წარმოდგენილები. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამ გამოფენის ფარგლებში ქართული სამზარეულოს კუთხეც არის მოწყობილი და შესაბამისად ღვინოსთან ერთად ქართული სამზარეულოს კერძებსაც აგემოვნებენ სტუმრები. სააგენტოსა და მონაწილე კომპანიების წარმოადგენლები ასევე ბრიტანელ იმპორტიორებთანაც გამართეს შეხვედრები და გამოფენაზე მისულ სტუმრებს ეძლევათ შესაძლებლობა, რომ ქვევრის ღვინო დააგემოვნონ, გაიცნონ მისი დამზადების უძველეს ტრადიციებს, ქვეყნის კულტურას და ისტორიას. ბრიტანეთის ხოთაშორის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმპორტიორია ღვინის მოხმარების კუთხით. ბრიტანეთის ბაზარი მნიშვნელოვანია საქართველოსთვისაც.
მოპედის სამართავად მოქალაქეებს მართვის მოწმობის გამოცდის ჩაბარება მოუწევთ. ამის შესახებ მთავრობის მიერ დამტკიცებულ საგზაო უსაფრთხოების ეროვნული სტრატეგიის 2019 წლის სამოქმედო გეგმაში აღნიშნული. სრულების განხორციელება წლის პირველ მესამე კვარტალშია დაგეგმილი. ამავე გეგმის მიხედვით მთავრობა აპირებს, რომ შავი წერტილების იდენტიფიცირება მოახდინოს, სადაც ყველაზე მეტი ავარია ხდება. კერძოდ გეგმაშია შავი წერტილების იდენტიფიცირების მეთოდოლოგიის დადგენის და მათი აღმოფხვის მიზნით კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანა. გარდა ამისა, მთავრობის მიერ დამტკიცებულ სამოქმედო გეგმაში საუბარია მართვის მოწმობის რეალურ მოძრაობაში გადატანის საკითხზეც. გეგმის თანახმად გამოცდის რეალურ მოძრაობაში გადატანის საკითხი პირველ მესამე კვარტალში უნდა გადაწყდეს. საპროგნოზო ბიუჯეტი კი დაახლოებით 1.600.000 ლარი იქნება. სტიქიური, ჰიდროლოგიური და გეოლოგიური მოვლენების ადრეული გაფრთხილების სისტემის შექმნის და სტიქიური რისკების შეფასების პროექტის ბიუჯეტი 32 მილიონი დოლარია. ეს თანხა ქვეყანამ გრანტის სახით მიიღო. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის ნინო თანდილაშვილის განცხადებით, ასეთი პროექტი კლიმატური საფრთხების პრევენციის კუთხით ქვეყანას ამ დრომდე არ ქონია და როგორც ის აღნიშნავს, პროგრამისათვის, რომელიც სტიქიური მოვლენების პრევენციის საშუალებას იძლევა, კლიმატის მწვანე ფონდმა 27 მილიონიანი გრანტი გამოყო. 5 მილიონი კი შვეიცარიის მთავრობის მიერ გაცემული დაფინანსება. ეს თანხა აღჭურვილობის შეძენას და კადრების მომზადებას უნდა მოხმარდეს. ქუთაისის მერიამ საჩუქრების შესყიდვის მიზნით 2200 ლარის ღირებულების ხელშეკრულება გააფორმა და 6 მარტს შეპასე პრესტიჟთან გაფორმებული ხელშეკრულებების საფუძველზე მთავრობამ პარფიუმერული ნაწარმის დისტრიბუტორი კომპანიისაგან ისიპარისგან 22 სასაჩუქრე ბარათი შეიძინა. მერის სასაჩუქრე ბარათის მფლობელს 100 ლარის ღირებულების პროდუქციის შეძენის შესაძლებლობა ეძლეოდა და მერიაში განმარტავენ, რომ საჩუქრები მარტოხელა დედებს გადაეცათ, რომელთაც ვიცე-მერი 3 მარტს შეხვდა. ნიუპრესის ინფორმაციით მერიას მიმდინარე წლის 2 თვეში საჩუქრებისათვის უკვე 26,500 ლარი აქვს დახარჯული. წლის განმავლობაში ქუთაისის ბიუჯეტიდან საჩუქრებისათვის 65,000 ლარამდე იხარჯება. ნიუპრესის ინფორმაციითვე ქუთაისში შეპასე რამაზ შენგელიას სახელობის სტადიონის რეაბილიტაციისათვის მერიამ ტენდერი გამოაცხადა სტადიონზე არსებული ინფრასტრუქტურის UEFA-ს მეოთხე კატეგორიის სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანისათვის საჭირო საპროექტო სახარჯდაღრიცხვა დოკუმენტაციის შედგენის მიზნით 35,000 ლარი დაიხარჯება. პროექტი შენობის რეაბილიტაციას მოიცავს, ამასთან უნდა მოაწყოს VIP ლოჟა და პრეს-ცენტრი. შეიცვლება თუ არა სკამები, ამ დროისათვის ეს უცნობია. პროექტის შედგენის შემდეგ სამუშაოებისათვის ქალაქის მერიაში 9 მილიონი გამოიყოფა. სამუშაოების პარალელურად კი დაიწყება მოედნის საფარის შეცვლა, რაც ფეხბურთის ფედერაციის დაფინანსებით უნდა მოხდეს. სტადიონზე ბოლო თამაში გუშინ გაიმართა, ამის შემდეგ უკვე სტადიონი დაიკეტება და სავარაუდოდ ის მხოლოდ ზაფხულის ბოლოს გაიხსნება. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამის პროგნოზის წარდგენის დრო არის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებს გაცნობთ, რა თქმა უნდა და საქართველოში მათი ცნობით ამინდი განპირობებული იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. მოსალოდნელი უმეტესად უნალექოდ იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში დღეს უნალექოდ ჩაივლის დღე და 20 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბათუმში 21 გრადუსია მოსალოდნელი, ქობულეთში 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ქუთაისში 23 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება ასევე 23 გრადუსი, ანაკლიაში დღეს მაქსიმუმ 22 გრადუსია ნავარაუდები, ოზურგეთში კი 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ონში 18 გრადუსი იქნება, გორში 20 გრადუსი, ცხინვალში კი 19 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. მარნეულში ასევე 19 გრადუსი იქნება, დღის მაქსიმალური ტემპერატურა ისევე როგორც რუსთავში. ახალციხეში 17 გრადუსია მხოლოდ ნავარაუდები, ბორჯომში 18 გრადუსი და ბაკურიანში 12 გრადუსი.
ახალქალაქში 10 გრადუსამდე თბება ჰაერი, სტეფანწმინდაში 7 გრადუსი იქნება და თელავში მაქსიმუმ 18 გრადუსს ვარაუდობენ. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი დედაქალაქში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და იქრულებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. თბილისში მაქსიმუმ 19 გრადუსი დაფიქსირდება. ეს ამიდის პროგნოზი გველოდება და ფაქტი არის, რომ თან თბება მთელი საქართველოს მასშტაბით. 12 მარტია და სხვა არც არაფერს უნდა ველოდოთ. იმედი მაქვს, რომ ეს თვეები შენერჩუნდება. მე პირადად თქვენი არ ვიცი და ნახოთ როგორ იქნება მომდევნო დღეების ამოდის პროგნოზი სულ ცოტა ხანში. იქამდე სარეკლამო პაუზა გველოდება და დღევანდელი საქმიანი დილის პირველ სტუმარს უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში. საქსეთის წინასწარი ინფორმაციით 2018 წელს წინა წელთან შედარებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 34.9%-ით არის შემცირებული და ჯამში $1.2 მილიარდი შეადგინა. საქსტატის ხელმძღვანელმა გუშინ განმარტა, რომ FTA-ის შემცირების მიზეზი მაგისტრალური გაზსადენის მშენებლობის პროექტის დასრულება და რამდენიმე საწარმოს საქართველოს რეზიდენტების საკუთრებაში გადასვლა გახდა. ჩაშლილ მონაცემებს თუ ჩავხედავთ, საინტერესო ამბები იკვეთება. მაგალითად 2018 წლის მეოთხე კვარტალში ენერგეტიკაში ინვესტიციები 96%-ით არის შემცირებული. გასული წლის განმავლობაში ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია საფინანსო სექტორშია დაფიქსირებული $217,900,000 მოცულობის, მეორე ადგილზე კი ტრანსპორტის სექტორია დაახლოებით $210 მილიონი. და მაინც რაც უნდა იყოს, შედეგი ასეთია. ჯამურად FTA-ის თითქმის 35%-იანი კლებაა დაფიქსირებული, მაშინ როდესაც ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ 2018 წლის განმავლობაში ქვეყანაში ინვესტიციების საერთო დონე გაზრდილია. დაახლოებით 20-25%. თუმცა ეს ზრდა შიდა ინვესტიციების ხარჯზე მოხდა. მგონია მაყურებელიც ცოტა შეიძლება დაიბნეს, გაიზარდა თუ შემცირდა ჯამში ინვესტიციები და რაც მთავარია, რატომ ხდება ეს ყველაფერი? ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან დავით გეშელავასთან, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა ICT-ის კვლევითი ინსტიტუტის კვლევარს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით დავით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს. პირველ რიგში გუშინდელი რეაქციებიდან გამომდინარე, რომელიც მათ შორის BMG-ს სიახლეებს მოყვა ხოლმე, ეკონომიკის მინისტრის მოადგილის განმარტება, რომელიც სულ რამდენიმე საათში არც კი გაკეთდა გოგიტა თოდრაძის ბრიფინგის შემდეგ. მოდი ავხსნათ, რას გულისხმობს ეკატერინე მიქაბაძე, მაშინ როცა ამბობს, რომ რეალურად ზრდა გვაქვს 25%-ით, ამ დროს სტატისტიკა აჩვენებს, რომ თითქმის 35%-იანი კლება არის პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში და ეს არის 5 წლიანი მინიმუმი. პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ ერთმანეთსგან უნდა გავმიჯნოთ თლიანი ინვესტიციები და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. შეიძლება ვთქვათ, რომ არის კომპონენტი მისი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და ამ მიმართულებით სასახარო კლება არის დაფიქსირებული წინა წელთან შედარებით. უბრალოდ საინტერესოა იმის ახსნა, რამ გამოიწვია ეს კლება. აი, ობიექტურ მიზეზებზე იყო საუბარი, მათ შორის BIP-ის პროექტის დასრულებასთან დაკავშირებით და ცხადია ეს მიზეზი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ამ კლება განსაკუთრებით დიდი იყო ტრანსპორტის მიმართულებით და ასევე ეს მეორე მიზეზი ძალიან მნიშვნელოვანია, ეგ რეზიდენტი, ანუ მფლობელობის ცვლილებასთან დაკავშირებით, ეს ძირითადად კავშირგაბმულობებზე გადმოვიდეთ. ძირითადად კავშირგაბმულობის სექტორზე აქვს საუბარი, კავშირგაბმულობაში ხედავთ, რომ უარყოფითი პირდაპირ უცხოური ინვესტიციაც კი არის. ცალსახად შეგვიძლია ნაწილობრივ იწილად ავხსნათ ამ ფაქტორებით, მაგრამ სხვა სექტორებს თუ გადავხედავთ, ასევე კლების ტენდენცია სექტორების დიდ ნაწილში დაფიქსირებული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუნდაც ეს ჩაყვეთ სექტორებად და სექტორების მიხედვით და ვისაუბროთ მიზეზებზე. ენერგეტიკა და ტრანსპორტი ვახსენეთ უკვე უძრავი ქონების ნაწილში -50%. რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? რას უკავშირებთ თქვენ აი ესეთი და კონკრეტულად ამ შემთხვევაში თქვენი პოზიცია როგორი არის? ამის მიზეზი რა შეიძლება იყოს? შეიძლება ვთქვათ, რომ ეს სექტორი, რომელიც შეიძლება პოტენციურად მნიშვნელოვანი სექტორად განვიხილოთ ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით, ბოლო პერიოდში გარკვეულწილად არის შეფერხებული. აქედან გამომდინარეობს ალბათ, რომ ინვესტორებსაც არ აქვს ძალიან სერიოზული დიდი მოლოდინები ამ მიმართულებით და ხედავთ, რომ ინვესტიციების მნიშვნელოვნად არის შემცირებული. აქვე დავაკავშირებთ მშენებლობის სექტორით, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი შემცირება, 63%-ით შემცირდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. აი, საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, აი 2017 წელს დიდი დონე ჰქონდა ინვესტიციების და მასთან შედარებით არ გვიკვირს,
რომ 18 წელს შემცირებულია ინვესტიციები, თუმცა მშენებლობა იმ დარგების კატეგორიას მიეკუთვნება, სადაც 2016 წელთან შედარებითაც კი არის შემცირებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და არის ნიშანდობლივი ეს და აქ იყო სხვათა შორის განმარტება საქსეთისაგან, რომ ქართულ რეზიდენტებზე გადმოვიდეს სწორედ ამ სექტორში ძალიან ბევრი კომპანია, იმიტომ რომ საუბარი იყო სასტუმროებზე და ასე შემდეგ. რამდენად შეიძლება ობიექტურ მიზეზებს შორის ეს კატეგორიაც ხდებოდეს, როცა ჩვენ გავყავით ობიექტურ და თქვათ სუბიექტურ მიზეზებად შემცირების თქვათ გარემოებები. რა თქმა უნდა, ნაწილობრივ შეგვიძლია ამითაც ავხსნათ. ხო, ანუ ობიექტური მიზეზებიც იყო აქ. ეს განმარტებაც იმიტომ მოყვა, იმიტომ რომ თვითონ ეს განმარტებიდან გამომდინარე ამ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ხშირად ხვდებით ხოლმე სიტუაციას, რომ გვიწევს რაღაც დამატებით ახსნა, რამ გამოიწვია ეს ცვლილება მშენებლობის სექტორში, მართლაც როგორც გააკეთეს განმარტება, მოხდა დიდი რაოდენობით ეს რეზიდენტების ცვლილება, თუმცა მხოლოდ ამით რომ ავხსნათ ეს მნიშვნელოვანი შემცირება არ იქნებოდა სწორი. ასევე სუბიექტურ ფაქტორებზეც უნდა ვთქვათ ჩემი აზრით. და ვთქვათ აუცილებლად. ხო, იმიტომ რომ მშენებლობის სექტორს თუ დავაკვირდებით ბოლო პერიოდში, რაღაც დადებითი მოლოდინები არ აგვაქვს, იმიტომ რომ ხედავთ რომ როგორც მიწოდების ასევე მოთხოვნის მიმართულებით მნიშვნელოვანი შეფერხებები აქვს. საბინაო მშენებლობას თუ შევეხებით, უფრო კონკრეტულად აქ ხედავთ რომ რაღაც ნებართვების გაცემა გართულებულია და ეს სექტორს მნიშვნელოვნად შეიბოჭა ამის გამო და მოთხოვნის მხარეს თუ შევხედავთ, გვაქვს შეზღუდვები სესხებთან დაკავშირებით, რომელიც ცალსახად შეეხება იპოთეკურ სესხებსაც, რა თქმა უნდა და თუმცა ეს 2018 წელს შეგვიძლია ვთქვათ რომ არ შეეხებოდა იმ მონაცემებს, რომელიც რა თქმა უნდა, მხოლოდ მოლოდინების არხით თუ შეეხებოდა ამ მონაცემებს და არა პირდაპირ, იმიტომ რომ ძირითადად 2019 წლიდან მეორე ტალღა შეზღუდვების 2019 წლიდან ელდები თუ არ შევსებთ ამან შესაძლოა კიდევ უფრო შეამციროს, თუ ეს ბაზა იმდენად მცირე შეიძლება იყოს, რომ ესეთი მასშტაბური თქვათ FDS კლება აღარ მივიღოთ. ბაზის ეფექტი აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ უკვე აღნიშნეთ რომ 2013 წლის შემდგომ ასეთი მცირე პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არ გქონია, ამიტომ მომდევნო წელს ალბათ არ იქნება ადვილი რომ ამ ბაზას გადავაჭარბოთ, ხო, ამიტომ რას უკავშირებთ საფინანსო სექტორში 8%-იანი მაჩვენებელს კლების მიმართულებით? არ ვთვლი რომ ეს 8%-იანი შემცირება ძალიან დიდი დოზით შემცირება. დანარჩენი რიცხვების ფონზე. დანარჩენი რიცხვების ფონზე, რა თქმა უნდა. ხო, ისიც უნდა ვთქვათ, რომ წილი იზრდება საბოლოო ჯამში საფინანსო სექტორში, საერთოდ პირველია პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კუთხით 2018 წელს საფინანსო სექტორი ვითარდება ქვეყანაში. ზრდაშიც მისი წილი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. ეკონომიკურ ზრდას გულისხმობ. თუმცა ბოლო პერიოდის რაღაც პოლიტიკური მოვლენები, რა თქმა უნდა, დადებითად ვერ იმოქმედება. სიმპტომატური თქვენთვის რა უფრო არის? ეს არის ქვეყნების ჩამონათვალი, საიდანაც საქართველოს პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოდის, თუ იმ კომპანიების ჩამონათვალი, რომელიც ტოპ 5-ში ან 10-ში ხდებიან, რომელთა სახელებიც არ იცვლება ფაქტობრივად, ბოლო რამდენიმე წელია, შეგვიძლია შედარებით ახალი კომპანიები გამოვყოთ ან შედარებით ძველი, მაგრამ რეალურად ახალი, რომელიც თქვა შეიძლება ვთქვათ, 2018 წელს გაჩნდა ამ ჩამონათვალში მე პირადად არ ვინახავს. თქვენთვის რა არის უფრო მეტად განსაზღვრელი ქვეყნები თუ კომპანიები და ორივესთან დაკავშირებით მაინტერესებს მიზეზები, მათ შორის ლიდერი ქვეყანა, რომელიც საქართველოს პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს ახორციელებს, რომელია? აზერბაიჯანი. ხო, ანუ ქვეყნების ჩამონათვალის და კომპანიების ჩამონათვალიც მართალი გითხრა დიდად არ იცვლება წლების განმავლობაში. არის რაღაცა მცირედი გადაჯგუფებები ამ ტოპ 5-ში და ტოპ 10-ში კომპანიების შემთხვევაში. ეს კარგი არ არის, იმიტომ რომ რამდენიმე მსხვილ პროექტზე არის იდეაში დამოკიდებული ეს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ამიტომაც გვიწევს ხოლმე იმის თქმა, რომ აი რაღაც BIP-ის პროექტი დასრულდა და ამის გამო რაღაც მნიშვნელოვანი კლება გვაქვს პირდაპირ უცხოური ინვესტიციებში. არის რამდენიმე მსხვილი პროექტი, რომელზეც არის ერთნიშნულოვნად დამოკიდებული ეს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი. და არის ახალი პროექტები. ხო, ნაკლებად არის ახალი პროექტები სამწუხაროდ, ნაკლებად არის ახალი წევრები ქვეყნების კუთხითაც ამ სიაში, კომპანიების დიდად არ იცვლება წლების განმავლობაში, მხოლოდ რაღაც მცირე გადაჯგუფებებს ხედავთ ხოლმე, აი თუნდაც იყო აღნიშნული, რომ აი ქვეყნების შემთხვევაში თურქეთი აღარ არის მაგალითად ტოპ 5-ში და აქაც ძირითადად რეზიდენტის ცვლილებით იყო გამოწვეული, მოკლედ ძირითადად რაღაც ტექნიკური მიზეზებით თუ მოხდება
ხდება აქ ცვლილება, თუმცა რაღაც სერიოზულ სიახლეებს ვერ ვხედავთ ბოლო წლების განმავლობაში. მონაცემებს მიღმა, თქვენი ანალიზი მაინტერესებს, რამ განაპირობა ის მონაცემი, რომელიც გუშინ საქსტატმა წინასწარი თქვათ მონაცემებით გაგვაცნო. ეს უკავშირდება ნაკლებ მუშაობას იმ რეგულაციებს და ცვლილებებს, რომელიც ქვეყანაში არის, რომ დავანებოთ თავი მილევად რეჟიმში მყოფ პროექტებს ან დასრულებულ პროექტებს, რა რეალობის წინაშე ვდგებით. იმიტომ რომ ბიპიც რომ გამოვაკლოთ, ჩვენ არ აქვს რეალურად ზრდა ნაჩვენები 2018 წელს, ხო? ანუ ისე ერთი კონკრეტული პროექტი სულ 2017 წელს რო გამოვაკლოთ 2018 წელს და შევადაროთ ეს მონაცემები, ზრდა მაინც არ არის. რა არის ამის მიზეზი? არასწორი პოლიტიკა, არა საკმარისი სამუშაო, გარემო, რომელსაც ვახვედრებთ, რომელიც ინვესტორებისათვის არ არის საინტერესო, იყო დასახელებული გუშინ მათ შორის შეფასებებისას საარჩევნო პროცესი, რომელიც ინვესტორებისათვის ნამდვილად არ აღიქმებოდა დადებითად და ეს მეოთხე კვარტლის შედეგებმაც აჩვენა, სადაც ფაქტობრივად ინვესტიციების ნაწილში არაფერი არ დახვდა, ხო? ჩემი აზრით ცოტა ყველა მათგანს ექნებოდა გარკვეული გავლენა ამ მაჩვენებელზე, იმიტომ რომ ვიცი რომ არის რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც განაპირობებს ამ ინვესტიციების შემოდინებას. მათ შორის არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, რომელიც ამ ეტაპზე გვაქვს ჩემი აზრით, აი ბოლო წლებს თუ გადავხედავთ, ძირითადი მაკროეკონომიკური პარამეტრები არის სტაბილური, მათ შორის გაზრდილი კურსი, ინფლაციაც მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს არის. აქ ნაკლებად ვხედავ პრობლემას. პრობლემას ვხედავ უფრო სხვა მიმართულებით, ან ჩვენ გვაქვს რაღაც მნიშვნელოვანი პრობლემები, რომლებიც აფერხებს ინვესტიციების შემოდინებას და ეს პრობლემები ისევ ადგილზე რჩება და რა პრობლემებია? რამდენიმე მათგანი შეგვიძლია გამოვყოთ. პირველი, ჩვენთან ბიზნესის დაწყება არის მარტივი, თუმცა შემდგომში ბიზნესის ოპერირება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ კომპანიების დიდ ნაწილს აქვს შეზღუდული ფინანსებზე წვდომა, იმიტომ რომ ძირითადად კაპიტალის ბაზარი განვითარებული არ არის, გვაქვს რაღაც სისტემა, სადაც კომერციული ბანკები აფინანსებენ პროექტების დიდ ნაწილს. სამწუხაროდ კომერციული ბანკების საქმიანობის პროფილიდან გამომდინარე, მათთვის არამომგებიანი არასწორია, რეგულაციის კუთხითაც არასწორია, რომ დააფინანსონ რაღაც ძალიან რისკიანი პროექტები, ძირითადად ხდება ხოლმე სამუშაო კაპიტალის დაფინანსება, ამიტომ კომპანიებისთვის რთულია რესურსების მოზიდვა შედარებით იაფად, ამიტომ როცა მაგალითად უცხოელი ინვესტორი ფიქრობს, რომ რაღაც წამოიწყოს ბიზნესი ან შეისყიდოს რაღაც კომპანია ქვეყანაში, ისიც იცის, რომ ძალიან რთული იქნება რესურსების მოზიდვა მომავალში, რომ ეს ბიზნესი განვითარდეს, ეს ერთ-ერთი შემოფერხებელი ფაქტორია. ნუ არის რაღაც ობიექტური ფაქტორებიც ქვეყნის ზომასთან დაკავშირებით მაგალითად. ხო, რეალურად აი გასულ წელს განმავლობაში მithunდეს, რაც ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება უკვე ამოქმედებული იყო. აქტიურად პოზიციონირდებით როგორც ჩინეთსა და იგივე აზიასა და ევროპას შორის, სადაც ორივე მიმართულებით გვაქვს ჩვენ თავისუფალი ვაჭრობა. ძალიან ბევრი საუბარი მიდის, ბევრი ოფიციალური ვიზიტი ხორციელდება, ეკონომიკური დარგის მინისტრები ამაზე განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებენ იმ შეხვედრებიდან გამომდინარე, რომელიც იმართება და ამას თვითონ სამინისტრო გვაცნობს ამ ინფორმაციებს. მაშინ რატომ ზომა, რატომ მდებარეობა, რატომ სხვა ყველა ის მიზეზი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, ანუ რეალურად ის საკანონმდებლო სირთულეები არის პრობლემა, რომელიც თქვა იგივე გაკოტრების ნაწილში სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით ყველაზე მეტად რეიტინგებში მათ შორის უწევს საქართველოს პოზიციებს ქვევით, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ანუ ეს სავაჭრო შეთანხმებები არის რაღაც შესაძლებლობა, რომელსაც გამოყენება სჭირდება, რომელსაც ვერ ვიყენებთ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ეს არის შეიძლება რაღაც ხელშემწყობი ფაქტორი, მაგრამ არა რაღაც გარანტია იმისა, რომ ინვესტიციები შემოვა ქვეყანაში, იმიტომ რომ თუ კი გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები ამ ქვეყნებთან, მაგრამ წარმოება გვჭირდება ქვეყანაში, იმ ბაზარზე პოზიციონირება გვჭირდება, რასაც ხო, ნუ სჭირდება რესურსები, რომელიც ნაკლებობაც არის ქვეყანაში. აი რეგულაციების კუთხითაც და ხო, ნუ შედარებით გართულ და აქაც სიტუაცია ვხედავთ, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ ბევრი რეგულაცია შემოვიდა, რომელიც ასევე შეიძლება შემოფერხებლად განვიხილოთ რაღაც კუთხით. ხო, მივხედავთ იმისა, რომ ფინანსური სტაბილურობის თვალსაზრისით ეს რეგულაციები შეიძლება რაღაც დადებითი კუთხით წარმოვაჩინოთ, მაინც ბიზნეს კეთების კუთხით რაღაც შეფერხებები ბევრ სექტორში, მათ შორის ამ რეგულაციებმაც გამოიწვია, სასამართლო სისტემაც ასევე საინტერესო რაღაც გახმაურებული საქმეები ბოლო პერიოდში, აი როდესაც უცხოელი ინვესტორი ფიქრობს დააბანდოს თუ არა კაპიტალი ამ ქვეყანაში და ხედავს, რომ რაღაც გახმაურებული საქმეები იპყრობს headline-ებს ძირითადად ჟურნალ-გაზეთების და გამოცემების, რა თქმა უნდა ეს ნეგატიურად მოქმედებს მათ განწყობაზე ქვეყნის მიმართ. 2018 წინასწარი მონაცემები ალბათ არ
დაკორექტირდება განსაკუთრებულად, მაგრამ 2019-ში რას ელოდებით? ხო, 18 მონაცემი დიდად არ დაკორექტირდება, განმარტებაც ასეთი იყო საქსტატის წარმომადგენლებისგან. 19-ში რას ველოდებით? 19-ში ცოტა შეფერხებას ველოდებით პირველ რიგში ეკონომიკური ზრდის ძირითადად ამ რეგულაციებიდან გამომდინარე და სხვა ობიექტური ფაქტორებიდან გამომდინარე. Რა თქმა უნდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი მარტივია, რომ წინა წელზე მაღალი იყოს, თუმცა რაღაც სერიოზულ ბუმს მე მაგალითად არ ველოდები იმ ფაქტორებიდან დიდი მადლობა. დავით კეშელავა, ესეთის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი იყო, საქმიანი დილის სტუმარი. ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა შევაჯამოთ და მოვუყაროთ თავი მონაცემებს, რომელიც გუშინ საქსტატმა 2018 წლის წინასწარი მონაცემები წარმოგვიდგინა. 62%-ით შემცირებული პირდაპირ უცხოური ინვესტიცია მეოთხე კვარტალში და 35%-ით შემცირებული FDI წლიურად. საქსტატმა გუშინ 2018 წლის მეოთხე კვარტალის და გასული წლის მთლიანი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მონაცემები გაგვაცნო. ყველა მნიშვნელოვან რიცხვს და შეფასებას თელერა გელანტია მოუყარა თავი და მოდით ნახოთ მის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. 2009 წლის დონე 2018 წლის მეოთხე კვარტალში. საქსტატის წინასწარი მონაცემებით გასული წლის ბოლო სამთოში განხორციელებული FDI-ის მოცულობა 2006 წლიდან მოყოლებული ყველაზე დაბალია და აგვისტოს ომის და მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის პერიოდის მაჩვენებელს უტოლდება. შესაბამისად, შედეგიც 2018 წლის ჯამურ FDI-ში გამოჩნდა. 2018 წელს წინა წელთან შედარებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 35%-ით შემცირდა და მილიარდ 232 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. მაგისტრალური გაზსადენის მშენებლობის პროექტის დასრულება რამდენიმე საწარმოს გადასვლას საქართველოს რეზიდენტების საკუთრებაში და უცხოური კომპანიების მიერ სასესხო დავალიანების დაფარვა. ეს ის სამი ძირითადი მიზეზია, რომელსაც როგორც საქსტატში, ისე ეკონომიკის სამინისტროში FDI-ის კლების ძირითად ფაქტორებად ასახელებენ. თუმცა მიუხედავად შემცირებული უცხოური ინვესტიციებისა, გიორგი ქობულიას უწყებაში თავის დამშვიდების გზა მაინც იპოვეს. 2018 წლის განმავლობაში ქვეყანაში ინვესტიციების საერთო დონე გაზრდილია, თან გაზრდილია მნიშვნელოვნად, დაახლოებით 20-25%-ით. და მნიშვნელოვანია, რომ ეს ზრდა შიდა ინვესტიციების ხარჯზე ხდება. რა გააკეთა მთავრობამ 2018 წელს უცხოური ინვესტიციების მოსაზიდად და რატომ არ ეტყობა მუშაობა შედეგს? ამაზე ეკონომიკის სამინისტროში კონკრეტული პასუხი არ აქვთ. როცა ოფიციალური რიცხვები ნეგატიურია, შესაბამისი კომენტარები კეთდება უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოშიც. ენერგეტიკაში შემცირებულია საგრძნობლად, სერიოზულად. ამის მიზეზი არის ძირითადში ის, რომ არ ვიცი ახლა სწორედ არ მიდის აგიტაცია, პროპაგანდა მოსახლეობაში. ჩვენ გაგვაჩნია ერთადერთი სტაბილური, ნორმალური ენერგეტიკული რესურსი. ეს არის ჰიდროენერგეტიკული რესურსი. უკვე აღარ მცირე სადგურს აღარ აშენებინებს მოსახლეობა. რაც ჩემი აზრით, გაუთვითცნობიერებლობით არის გამოწვეული. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მკვეთრი შემცირება, რა თქმა უნდა, ეს ერთმნიშვნელოვნად უარყოფითად აისახება ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, ლარის კურსზე, შემდგომ ინფლაციაზე ქვეყნის შიგნით და მათ შორის სიღარიბის ზრდაზე ქვეყანაში ეს ერთიანი ლოგიკური ჯაჭვია. რაც შეეხება სამომავლოდ თუ როგორი იქნება ინვესტიციების და რა თქმა უნდა ეს დამოკიდებული იქნება ბევრ რამეზე, მათ შორის ანაკლიის პროექტის განვითარებაზე, შევხედავთ რა ხდება ანაკლიაში, როგორც ძირს უთხრიან ამ პროექტს, აგერ რკინიგზაც და გზაც კი არ მიიყვანა მთავრობამ თავის ვალდებულება ვერ შეასრულა. დღეს უკვე ფაქტობრივად ეს უნდა ყოფილიყო სანახევროდ მაინც დამთავრებული და თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ პორტი შეიძლება უფრო ადრე აშენდეს, ვიდრე ამ ანაკლის პორტამდე მისაყვანეს საავტომობილო და სარკინიგზო ხაზები. ან აშენდება, ან არა, თუ გავითვალისწინებთ იმ პროცესებს, რასაც ბოლო პერიოდში აქვს ადგილი. არა და არა თუ რომან გოცირიძემ ფიჩმაც კი ანაკლის სპორტის პროექტის საქართველოში ინვესტიციების ზრდის ერთ-ერთ მთავარ წყაროდ დაასახელა თავის ბოლო შეფასებაში. ჩვენი პროგნოზის მიხედვით ინვესტიციების წილი მთლიანში და პროდუქტში 2019-20 წლებში საშუალოდ 8%-მდე გაიზრდება, რასაც დამატებით შეუწყობენ ხელს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ გაფორმებული ხელშეკრულებები, სატრანსპორტო სექტორში მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტებისა და ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა. FDI-ის 35%-იანი შემცირება არ უკვირთ და არც კლების მიზეზების პოვნა უჭირთ ეკონომისტებს, მაგრამ ამბობენ, რომ შედეგმა მოლოდინს გადააჭარბა.
ეს არის რეგულაციური პოლიტიკები, რომლებიც შემდგომ უკვე აისახება საკვირველა მათ შორის უცხოურ, ასე ვთქვათ, ინვესტიციებზე და მე არაერთხელ აღნიშნავს განსაკუთრებით ხაზგასასმელი ამ შემთხვევაში სამშენებლო ბიზნესისა და უძრავი ქონების, ასე ვთქვათ, მიმართულებით. ანალოგიური, ასე ვთქვათ, მოლოდინის საბანკო მიმართულებიდაც იყო და 2019-ში ჩვენ ავცილებლად საბანკო მიმართულებით თითქმის ანალოგიურ მდგომარეობაში აღმოჩნდებით, გვექნება აშკარად კლება ამ მიმართულებით. ანაგლის კონსორციუმის ინფორმაციით ანაგლის სპორტის მშენებლობის პირველი ფაზი საინვესტიციო კაპიტალის სრულად მობილიზებულია. 2019 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩასაბარებლად რეგისტრაცია აბიტურიენტებისათვის დღეიდან იწყება. Georgian Airways-ის საპასუხო განცხადება გაავრცელა, რომლის მიხედვითაც ქართულ ავიაკომპანიას 9 მილიონის დავალიანება აქვს. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch Ratings-მა საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის რეიტინგი BB სტაბილურამდე გაზარდა. ნავთობისა და გაზის კორპორაციის ინფორმაციით, საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch Ratings-მა საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის გრძელვადიანი რეიტინგი BB-დან BB-მდე გააუმჯობესა, ხოლო პერსპექტივა სტაბილურად შეაფასა. კორპორაციის აქციების 100% საპარტნიორო ფონდი ფლობს, რომელიც სახელმწიფო საინვესტიციო კომპანიას წარმოადგენს. საქართველოს მთავრობა ნავთობისა და გაზის კორპორაციას განიხილავს როგორც ენერგო პოლიტიკის კუთხით უმნიშვნელოვანეს კომპანიას. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია გაზის მოწოდებისა და სატრანზიტო ხელშეკრულებებში მთავარ ხელშემკვრელ მხარეს წარმოადგენს და ადგილობრივ გამანაწილებელ კომპანიებთან და მომწოდებლებთან თანამშრომლობის გზით უწყვეტ გაზმომარაგებას უზრუნველყოფს. ანაგლის სპორტის მშენებლობის პირველი ფაზისთვის 620 მილიონი დოლარია მობილიზებული. ამის შესახებ ინფორმაციას ანაგლის განვითარების კონსორციუმი ავრცელებს. მათი ინფორმაციით, შედეგად ამ ეტაპისათვის სპორტის მშენებლობისათვის პირველი ფაზის საინვესტიციო კაპიტალი სრულად არის მობილიზებული. ინვესტორთა შორის კი არიან TBC ჰოლდინგი 70 მილიონით, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტი 400 მილიონით, საინვესტიციო ფონდი 100 მილიონით, SSA Marine 20 მილიონით, სხვადასხვა საერთაშორისო ფონდების წილი კი 30 მილიონია. ქართული ავიაკომპანიის პრეტენზიების და ბრალდებების საპასუხოდ Georgian განცხადება გაავრცელა, რომელშიც ოპერატორი კომპანია აღნიშნავს, რომ ავიაკომპანია Georgian Airways თბილისის და ბათუმის აეროპორტების ოპერატორი კომპანიის Georgia's მიმართ დავალიანება აქვს, რაც დღევანდელი მონაცემებით 9 მილიონ ლარს აღემატება. ოპერატორი კომპანიის მიერ შეთავაზებული გადახდის გრაფიკის დაწესების მიუხედავად, როგორც Georgia აცხადებს, ავიაკომპანია უარს ამბობს ფინანსური ვალდებულებების შესრულებაზე. იმ შემთხვევაში, თუ ავიაკომპანია Georgian Airways არ შეასრულებს ნაკის ფინანსურ ვალდებულებას, Georgia იძულებული გახდება ავიაკომპანიას აეროპორტის სერვისების და ინფრასტრუქტურის გამოყენების შესაძლებლობა შეუწყოს. განცხადებაში აღნიშნული ასევე, რომ Georgian Airways-ისათვის გაგზავნილი წინასწარი შეტყობინებების და არაერთი გაფრთხილების მიუხედავად ავიაკომპანია უარს ამბობს დაიცვას თავისი მგზავრების ინტერესები და შეასრულოს ნაკისრი ფინანსური ვალდებულებები. განცხადებაში ასევე წერია, რომ 14 წლიანი თანამშრომლობისას ქართული კომპანია სარგებლობდა ყველა იმ პრივილეგიით და შეღავათებით, რაც აეროპორტების ოპერატორი კომპანია საქართველოში ბაზირებულ ეროვნული გადამზიდავი კომპანიის ხელშეწყობისათვის ახორციელებდა. საფინანსო ორგანიზაციებს, რომელთა დომინანტი პარტნიორი უცხოელი ან არარეზიდენტი კომპანია, სესხის უზრუნველყოფაში ჩარჩენილი სასოფლო მიწის მფლობელობა მხოლოდ 2 წლით შეეძლებათ. სასოფლო მიწის შესახებ ორგანული კანონის პროექტით ფინანსურ ინსტიტუტებს შეძლებათ სასოფლო მიწის უზრუნველყოფით სესხები გასცენ, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ეს მიწა მათ საკუთრებაში გადავა, ეკრძალებათ მისი სასოფლო სამეურნეო დანიშნულებით გამოყენება და ასევე ეკისრებათ ვალდებულება 2 წლის ვადაში გაასხვისონ. ასეთივე მოთხოვნა საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტების მიმართაც, მაგალითად, როგორც არის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, OPIC ან ADB, რომელთა სიასაც მთავრობა შეადგენს. კანონპროექტის პირველადი ვერსიით უცხოური კაპიტალით ფორმირებულ ბანკებს მიწის ფლობის უფლება 1 წლით ჰქონდათ. საფინანსო სექტორში კი მიიჩნევენ, რომ რეალიზაციისათვის არანაკლებ 3 წლიანი ვადა უნდა მიეცეთ. თუ ბანკს ფლობის უფლება არ ექნება, ამ სამეურნეო მიწის ან ის შეფასდება ძალიან დაბალ ფასად, ან უბრალოდ ვერ დაიგირავ
მოძრაობებს. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ბანკებზე ასეთი გამონაკლისი არ გავრცელდება და არტყამს ფერმერებს და ძალიან დიდ უარყოფით ზეგავლენას იქონიებს აგროპროექტების დაფინანსებაზე, აღნიშნავენ საბანკო სექტორში. პარკინგისათვის საათობრივი ტარიფი უნდა იყოს იმდენი, რომელიც შედეგს მოგცემს და არა ისეთი, რომელიც ყველასთვის მარტივი გადასახდელი იქნება, ამბობს თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ხმალაძე ჟურნალისტებთან თბილისის საკრებულოში, სადაც ტრანსპორტის კომისიის ხდომაზე კოტე აფხაზის ქუჩაზე პარკირების საფასურის ოდენობის დადგენის საკითხზე მსჯელობა შედგა. ხმალაძის თქმით, კომისია საბოლოო გადაწყვეტილება ტარიფის ოდენობასთან დაკავშირებით არ გამოუტანია. ტარიფის ოდენობის განსაზღვრა საკრებულოს ხდომაზე უნდა მოხდეს, მანამდე კი ამ საკითხზე დისკუსია და გაგრძელდება. ხმალაძის განცხადებით, მთავარია, რომ გამოიკვეთა პრინციპული თანხმდრა მერის, საკრებულოს და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს შორის მერის მიერ დასამტკიცებლად შეთავაზებულ სატარიფო მოდელთან დაკავშირებით. ყველაზე გავლენიანი ეკონომისტი, მსოფლიოს ყველაზე ცნობილი ეკონომისტი, მსოფლიოს ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომისტი, ასე მოიხსენიებენ მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი მედია საშუალებები ჯეფრი საკს, რომელიც ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საჯარო ლექციას მართავს. თესევს აკადემიურმა საბჭომ კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორს და გაეროს გენერალური მდივნის სპეციალურ მრჩეველს ჯეფრი საკს საპატიო დოქტორის წოდება მიანიჭა. ცერემონია თესევსში საჯარო ლექციის დასრულების შემდეგ შედგება. ჯეფრი საკს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილეებმა და ფინანსთა მინისტრის მოადგილებმაც უმასპინძლეს. საქსი თბილისში სამდღიანი ვიზიტით არის ჩამოსული. ჩემთვის დიდი პატივია ვიყო საქართველოში. შევხვდი მთავრობის წარმომადგენლებს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლებს, სადაც მომენიჭა საპატიო დოქტორის წოდება. დისკუსია გაიმართება საქართველოს სტაბილურ განვითარებაზე, რაც გულისხმობს ეკონომიკას, მის განვითარებას და ეკოლოგიურად სუფთა გარემოს მომავლისათვის. საქართველოს აქვს ამის პოტენციალი, რადგან ესაა საოცარი კულტურის ქვეყანა, სადაც ადამიანები ჩამოდიან მთელი მსოფლიოდან, რათა იხილონეს მშვენიერი ქვეყანა. აქ არის ძალიან ბევრი შესაძლებლობა ეკონომიკის განვითარებისთვის, სარგებლის გაზიარებისათვის მსოფლიოს მასშტაბით. ჰაერის დასუფთავებისა და ეკოლოგიურად სუფთა ავტომანქანების გამოყენების, რომელიც არ აბინძურებს ჰაერს. სწორედ ესაა ჩემი მთავრობასთან კონსულტაციის თემები. სწორედ ეს იქნება თემა ჩემი ლექციისა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. დღეს ძალიან საპატიო მისია ხვდა წილად, მიენიჭა ჯეფრი საკს საპატიო დოქტორის წოდება, დოქტორ ონორის კაუზა და გახდა ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორი. ამიტომაც გადაიცემა ლაივ სტრიმით და ყველას აქვს საშუალება რომ უსმინოს ჯეფრი საკს. 2019 წელს ევროზონის ქვეყნების მთლიანი შიდა პროდუქტი 1.1%-ით გაიზრდება, წერს Deutsche Welle. ევროპის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელის მარიო დრაგის განცხადებით, ევროზონაში მთლიანი შიდა პროდუქტს ზრდის ტემპი 0.6%-ით შემცირებას ვარაუდობენ. ბანკი ინფლაციის ზრდას 1.6%-მდე პროგნოზირებს. ამ ფონზე ევრობანკი წლის ბოლომდე 3% განაკვეთებს არ გაზრდის. ამის გარდა ევროპის ცენტრალური ბანკი ბანკების რეფინანსირების გრძელვადიან პროგრამასაც განაახლებს, რომელიც 2014 წლიდან მიმდინარეობს. პროგრამის მესამე ეტაპი კი 2019 წლის სექტემბერში დაიწყება და 21 წლის მარტში დასრულდება. პროგრამაში მონაწილეობენ იტალიის, ესპანეთის და საფრანგეთის ბანკები. Aviakompania Turkish Airlines-ი ათათურქის აეროპორტიდან 6 აპრილიდან უკვე აღარ იფრენს. Turkish Airlines-ის ბოლო ფრენა ათათურქის აეროპორტში სწორედ 6 აპრილს ღამის 2 საათზე შესრულდება. შედეგად ფრენები, რომლებიც დაგეგმილი იყო ათათურქის აეროპორტში, შესრულდება სტამბოლის აეროპორტიდან. სტამბოლში მსოფლიოში ყველაზე დიდი აეროპორტი 29 ოქტომბერს გაიხსნა. ახალი აეროპორტი ერთი დიდი ტერმინალი წელიწადში 90 მილიონი მგზავრის მომსახურებას შეძლებს. სამომავლოდ კი აეროპორტს კიდევ 2 ტერმინალი და 3 ასაფრენ-დასაფრენი ბილიკი შეემატება, სიმძლავრე კი 200 მილიონ მგზავრამდე უნდა გაიზარდოს. თურქეთის მთავრობის განცხადებით სტამბოლში აშენებული ახალი აეროპორტი მსოფლიოში ყველაზე დიდი და ძლიერი სატრანსპორტო ჰაბი უნდა გახდეს, რომელიც ხელს სამოქალაქო ავიაციის განვითარებას შეუწყობს. აეროპორტის ფართობი 80 მილიონ კვადრატულ მეტრს შეადგენს და ახლობით 225,000 ადამიანს დაასაქმებს და ერთდროულად 114 თვითმფრინავის მომსახურებას მოახერხებს. თუმცა ვიდრე სტამბოლის აეროპორტი დაიწყებს ფუნქციონირებას და ჩაიბარებს ლიდერ პოზიციას, მანამდე მოდით გადავხედოთ მსოფლიოს მასშტაბით უმსხვილესი აეროპორტების რეიტინგს, რომელსაც ტრადიციულად მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძე მოუყარეს თავი.
დილამშვიდობისა, რაც შეეხება რეიტინგს, მეათე პოზიციაზეა სინგაპურში მდებარე ჩანგის საერთაშორისო აეროპორტი, რომლის კონცეფცია მდებარეობს იმაში, რომ მგზავრებს მოგზაურობისაგან მიღებული სტრესი მოუხსნან. სპეციალური განათების სისტემა, გამწვანება, სპორტ დარბაზები და გარე საცურაო აუზით სწორედ მგზავრების რელაქსაციისთვის არის განკუთვნილი. ის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მამოძრავებელი ძალა ქვეყნის ეკონომიკისთვის, რადგან 4.5 მილიარდ დოლარზე მეტს გამოიმუშავებს 13,000 ადამიანს ასაკმებს და ყოველწლიურად 47 მილიონ მგზავრზე მეტს ემსახურება. ჩანგი ქვეყანაში 1991 წელს გაიხსნა და თავიდანვე საავიაციო ინდუსტრიაში ერთ-ერთი სამაგალითო იყო. 2018 წელს კი Skytrax World Airport Awards-მა საუკეთესო აეროპორტადაც დაასახელა. სინგაპურის აეროპორტს რეიტინგში 1 პოზიციით ჰონკონგის საერთაშორისო აეროპორტი უსწრებს. კომერციული მიზნებისთვის აეროპორტი 1988 წელს გაიხსნა და ძველი აეროპორტი ჩაანაცვლა. იმის გათვალისწინებით, რომ აეროპორტს დიდი ისტორია არ აქვს, მისმა მენეჯმენტმა მაინც შეძლო რამდენჯერმე საუკეთესო აეროპორტის ჯილდოც აიღო. როგორც ექსპერტები ამბობენ, ჰონკონგის აეროპორტი მსოფლიოში ერთ-ერთი დატვირთული აქ შეხვდებით კვების 80-მდე ობიექტ, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეების სამზარეულოს დაგემოვნება შეძლებთ. ადგილზეა ბავშვების გასართობი პარკი და კინოთეატრი. 2017 წელს აეროპორტი 72 მილიონ მგზავრს მოემსახურა, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 3%-ით მეტია. მერვე პოზიციაზეა სამხრეთ კორეაში მდებარე ინჩეონის საერთაშორისო აეროპორტი. 5 ვარსკვლავიანი აეროპორტი 2001 წელს გაიხსნა და ცნობილია თავისი არქიტექტურითა და დიზაინით. აქ შეგიძლიათ იხილოთ მუზეუმები, რომელშიც ეზიარებით კორეის კულტურას და შექმნილია ყველა აუცილებელი პირობა მგზავრების კომფორტისთვისა და გართობისთვის. აქვე დავამატებ იმასაც, რომ უმსხვილესი საავიაციო ქსელი ყოველწლიურად დაახლოებით 40 მილიონ მგზავრზე მეტს ემსახურება. რეიტინგში დასახელდა კუალა-ლუმპურის საერთაშორისო აეროპორტი, სადაც ორი ტერმინალი ერთმანეთთან ავტომატური სისტემით არის დაკავშირებული, რაც მგზავრების ტრანსპორტირებას კიდევ უფრო ამარტივებს. მგზავრებს ამ აეროპორტში შესაძლებლობა აქვთ ულიმიტოდ უყურონ ტელევიზორს და ისარგებლონ უფასო ინტერნეტით. ამასთან ადგილზე შეგიძლიათ იშოპინგოთ და ადგილობრივი სამზარეულოს დააგემოვნოთ. რიგით მე-6 ადგილს Heathrow-ს აეროპორტი იკავებს, ერთ-ერთი ყველაზე გადატვირთული საერთაშორისო აეროპორტი, რომლის ტერმინალი 180 მიმართულებაზე მუშაობს 90 ქვეყანაში და დაახლოებით 69 მილიონ ადამიანს ემსახურება. ასევე დასახელებულია როგორც ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო აეროპორტი მთელს მსოფლიოში, ხოლო მასში მდებარე სასტუმრო London Heathrow ერთ-ერთი საუკეთესო სასტუმრო არის აეროპორტებს შორის. გარდა ამისა, აქ რესტორნების, პაბებისა და კაფეების მრავალფეროვანი არჩევანია, ცალკე სექცია გამოყოფილი შოპინგის მოყვარულებისთვის. უშუალოდ მე-5 ტერმინალში კი გალერეაა განთავსებული, სადაც წარმოდგენილი არის სკულპტურები და ხელოვნების ნიმუშები, იმისათვის, რომ რეისის მოლოდინის რეჟიმში მყოფმა მგზავრებმა სასიამოვნოდ და სწრაფად გაატარონ დრო. მიუნხენის აეროპორტი კი გერმანიაში მომსახურებული მგზავრების მიხედვით ფრანკფურტის შემდგომ მეორეა. ყოველწლიურად ეს აეროპორტი 37 მილიონ მგზავრს ემსახურება დაახლოებით. აეროპორტს განსხვავებული დიზაინი აქვს, კედლები და ჭერი მინითაა მოპირკეთებული და სივრცის შთაბეჭდილებას ტოვებს. აეროპორტი ასევე ცნობილია თავისი შოპინგ ცენტრებითა და კაფეებით. მიუნხენის აეროპორტი ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო აეროპორტია. ადგილზევე შესაძლებელია გერმანული ლუდის დაგემოვნება ან მინი გოლფის თამაშიც. ხუთეულში მოხვდა და რიგით მე-4 ადგილი დაიკავა ლას-ვეგასის მთავარმა კომერციულმა ცენტრმა მაკ-კარნის საერთაშორისო აეროპორტმა, რომელიც ქალაქის ცენტრიდან სულ რაღაც 8 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს არაინდუსტრიულ ზონაში და 11 კვადრატულ კილომეტრზეა გადაჭიმული მისი ფართობი. მისი მაქსიმალური გამტანიანობა გულისხმობს 53 მილიონ მგზავრს და ამიტომაც ის ერთ-ერთი ყველაზე გადატვირთული აეროპორტია მთელს მსოფლიოში. მგზავრებს კი მოლოდინის რეჟიმში შეუძლიათ ეწვიან საავიაციო მუზეუმს, სადაც ნაჩვენებია ლას-ვეგასის საავიაციო ისტორია. ასევე შეძლებთ დაათვალიეროთ ადგილობრივი ლუდის წარმოება უშუალოდ აეროპორტში, ესტუმროთ პაბებსა და რესტორნებს, ეს ყველაფერი კი 24 საათის განმავლობაში მუშაობს მგზავრებისთვის. სამეულს დუბაის საერთაშორისო აეროპორტი ხსნის, რომელიც მთელი წლის განმავლობაში 60 მილიონამდე მგზავრს ემსახურება და ასევე დაახლოებით 2 მილიონი ტონა ტვირთის გადაზიდვას ახერხებს. ეს საუკეთესო აეროპორტია მათთვის, ვისაც 24 საათის განმავლობაში სწრაფ ინტერნეტთან ცდომა სჭირდება. ამასთან თქვენ დუბაის აეროპორტში გრძელ რიგებსაც ვერ შეხვდებით, რადგან რეგისტრაციის პროცესი მაქსიმალურად დაჩქარებულია. მგზავრებს შეუძლიათ ულიმიტოდ უყურონ ფილმებს, გაისეირნონ ბაღში, რომელიც აეროპორტის ტერიტორიაზე მდებარეობს. დუბაიდან ბანგკოკში გადავინაცვლოთ ახალი საერთაშორისო აეროპორტი, სახელწოდებით სუვარ ნაბჰუმი მოსდევს მას. აეროპორტი ექსპლუატაციაში 2006 წლის 28 სექტემბერს შევიდა. ბანგკოკის აეროპორტი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოცულობისაა მსოფლიოში და დიდი რაოდენობის მგზავრების მომსახურებასაც ახერხებს. ამასთან აეროპორტი მგზავრებს მაღალი ხარისხის ტრადიციულ საჭმელს თავაზობს, რასაც შოპინგიც ემატება. აეროპორტშივე შეხვდებით სასტუმროს, სადაც შესაძლებლობა გექნებათ თქვენს ფრენამდე დაისვენოთ.
ლიდერ პოზიციას კი ვიდრე სტამბოლის აეროპორტი ამოქმედება ატლანტაში მდებარე ჰარსფილდ ჯექსონის აეროპორტი იკავებს, რომელიც ცენტრალური რაიონიდან დაახლოებით 11 კილომეტრით არის დაშორებული. და ეს არის მსოფლიოში პირველი აეროპორტი 100 მილიონ გზავრზე მეტი ტრაფიკითა და აფრენა დაჯდომებით. ჰარსფილდ ჯექსონი ახორციელებს რეისებს სამხრეთ ამერიკაში, ჩრდილოეთ ამერიკაში, ცენტრალურ ამერიკაში, ევროპის, აზიისა და აფრიკის მიმართულებით. თუმცა მოწინავე პოზიციას ის 7 აპრილს დაკარგავს და თუ რატომ? კითხვაზე პასუხი მოდით ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. აპრილი ეს ის თარიღია, როდესაც სტამბოლის საერთაშორისო აეროპორტი ოფიციალურად იწყებს მუშაობას და ეს იქნება მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე დიდი აეროპორტი, რომლის ასაშენებლადაც 10 მილიარდ 2 მილიონი დოლარის ოდენობის ინვესტიცია განხორციელდა და როგორც მოსალოდნელია, ექსპლუატაციის პირველ 25 წელიწადში ის 22 მილიარდი დოლარის მოგებას მოიტანს, ანუ იმაზე მეტს, ვიდრე დაიხარჯა. ახალი აეროპორტი ერთი დიდი ტერმინალით წელიწადში 90 მილიონ გზავრს მოემსახურება და სამომავლოდ აეროპორტს კიდევ 2 ტერმინალი და 3 ასაფრენ-დასაფრენი ბილიკი დაემატება. შედეგად კი სიმძლავრე 200 მილიონ გზავრამდე გაიზრდება. სტამბოლის ათათურქის სახელობის აეროპორტიდან აეროპორტ სტამბოლში ავიარეისების სრული გადამისამართება 5 აპრილს ღამის 3 საათიდან დაიწყება და უკვე გაწერილი გეგმის მიხედვით 7 აპრილს ღამის 12 საათზე დასრულდება. ამ პერიოდში კი ორივე აეროპორტი მხოლოდ რეგულარულ ავიარეისებს მიიღებს. ასევე აეროპორტებში 45 საათის განმავლობაში რეისების შედარებით მცირე რაოდენობით შესრულდება. პარალელურ რეჟიმში 7 აპრილს ღამის 12 საათზე სტამბოლის ათათურქის სახელობის აეროპორტი შიდა და საერთაშორისო ავიარეისებისთვის ოფიციალურად წყვეტს მუშაობას და ის მხოლოდ ტექნიკური და სატვირთო მიზნებისთვის იქნება გამოყენებული. სტამბოლის აეროპორტში დაგეგმილი ყველა ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელების შემდეგ ათათურქის აეროპორტი ფუნქციონირებას საერთოდ შეწყვეტს. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოში ბოლო 2 კვირა ნავთობის ფასი იკლებს, საერთაშორისო ბაზარზე 56 დოლარი არის ამ დროისათვის ნავთობის ფასი, თუმცა მაინც გამწვანებული არის ინდექსებში მისი პოზიციები. მხოლოდ ოქროს და ნავთობის ფაზის დადებით ტენდენციაზე შეგვიძლია აქცენტი გავაკეთოთ, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მე ძალიან საინტერესო ამბობს გოგა მელიქიძე გალტენდაგარდი საპროკურო მიმართულების ხელმძღვანელი გაგვიზიარებს. გოგა, დილა მშვიდობისა, მოგესალმები, რა ხდება მსოფლიოს გარშემო?
ანა გამარჯობა, მოგესალმები, მოგესალმებით ტელემაყურებელს. გასული კვირა იყო, შეიძლება ითქვას, მიმდინარე წლის მანძილზე პირველი კვირა, როცა დავინახეთ გლობალურად ყველა ძირითადი ინდექსის შემცირება. მანამდე იანვარი-თებერვალი თვების მანძილზე 9 კვირის მანძილზე შეიძლება ითქვას, ინდექსები შეუცვლელად რეჟიმში იზრდებოდნენ და გასულ კვირას შეიძლება ითქვას, თავი მოხარეს ძირითადმა ინდექსებმა, რომ მიუყვეთ სათითაოდ. ამერიკით დავიწყოთ, S&P 500 Dow Jones ინდექსი თათათ 2%-ზე ოდნავ მეტი შემცირდა 2.1-2.2%-ით კვირის მანძილზე, ყველაზე მეტად შემცირდა NASDAQ-ი, სადაც 2.5%-ით, თუმცა წლის მანძილზე ბუნებრივია ასეთი პატარა ვარდნები, არა ესეთი პატარა 2%-ით მეტი, მაგრამ წლის მანძილზე ეს ინდექსები ისევ დადების დასაჩვენებენ, სადღაც 9%-ზე ოდნავ მეტით არიან გაზრდილები S&P 500 და Dow Jones ინდექსი და დაახლოებით 11.5%-იანს დასინარჩუნებს NASDAQ-ი. Უდავ მოგვიანებით ვიტყვია ევროზონამ განაპირობა ევროზონაში ცენტრალური ბანკის განცხადებებმა ისე ვთქვათ დაწყვეტა საფონდო ინდექსებზე და ამას რეალურად ინვესტორები და ანალიტიკოსები მეულობდნენ, მაგრამ ამერიკაზე რო ვისაუბრო ისევ ამერიკაში ეს უმუშევრობის მაჩვენებლები გამოვიდა, თებერვალში უმუშევრობა ოდნავ იმაზე ნაკლებით შემცირდა, ვიდრე ამას ეულობდნენ, დაახლოებით 20,000 სამუშაო ადგილი დაემატა ამერიკის ეკონომიკას, თუმცა ჩვენ ვიცით რომ ამერიკაში 3.5%-იანი უმუშევრობაა, რაც ისტორიული მინიმუმია, შეიძლება ითქვას. ამერიკაში ისევ რჩება მთავარ გამოწვევად ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკებები როგორ გადაწყდება. 1 მარტი შეიძლება ითქვას, რომ იყო გარკვეული დედლაინი, ვადა, როცა ეს გადაწყვეტილიყო, მე ამა გადაიწია, ახლა საუბარია 27 მარტი იქნება სამიტი ამერიკასა და ჩინეთს შორის ამ ორ ვთქვათ ქვეყნის წარმომადგენლები შეხვდებიან და უფრო მეტი სიცხადე შეიძენს ამ ქვეყანას შორის, როგორ ჩამოყალიბდება სავაჭრო რეჟიმები და სავაჭრო მოლაპარაკებები, ზოგადად ცხადია და ბევრი გვითხეთ ჩვენ წინა მიმოხილვებში, რომ 2019 წლის მანძილზე ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკებები რეალურად გაყვება ეკონომიკებს როგორც ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად და ანალიტიკოსები იძახიან, რომ ოპტიმიზმი მაღალია, თუმცა გამომდინარე იქნება, რომ ესე ვთქვათ დეტალები არ არის ცნობილი რა მიმართულებით ის მოლაპარაკებები, მაინც ბუნდოვანობა მაღალია, როგორ გადაწყდება ეს მოლაპარაკება და რა სტატუსს შეიძენს. ერთი ვიტყვი ობლიგაციების ბაზარზე, როცა ესეთი სიტუაცია, როცა ინდექსები ესე შეუცვლელად რეჟიმში იზრდებიან და შემდეგ ოდნავ ესე ვთქვათ უარყოფითი კორექცია ხდება ინდექსების, ხედავთ ხოლმე მკაფიოდ გადანაწილებას აქტივების და ინვესტორები როგორც ესე ობლიგაციებში გადადიან ხოლმე, ახლაც ესე მოხდა, დავინახეთ ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციების ფასის და კორპორატიულ დაბალ რისკიან, ესე ვთქვათ investment grade ობლიგაციებზე ფასების და დაბალ რისკიან ობლიგაციებიდან ესე ვთქვათ ალოკაცია გადავიდა უფრო ვთქვათ მაღალ რისკიანი ობლიგაციებიდან, ესე ვთქვათ junk bond-ებიდან თანხები გადავიდა უფრო ვთქვათ დაბალ რისკიან ობლიგაციებში, კორპორატიულ ობლიგაციებზე, ესაც მოსალოდნელი იყო და ეს ვთქვათ ობლიგაციების ბაზარზე ეს ტენდენცია გავრცელდა არა მარტო ამერიკაში, არამედ მსოფლიოს თითქმის ყველა ეკონომიკაში. გადავალ ისევ ერთ-ერთ ვიტყვი ნავთობზე და ოქროზე, მაშინ სწორად აღნიშნე, ნავთობი და ოქრო ოდნავ გაიზარდნენ გასული კვირის მანძილზე, სადაც 0.4-0.5%-ით და შეიძლება ითქვას, რომ ერთად ობლიგაციებთან ერთად ეს ორი აქტივი იყო, რაც ოდნავ გაიზარდა გასული კვირის მანძილზე, დანარჩენში როგორც აღნიშნე, ყველა ინდექსის მიმართულებით დავინახეთ ვარდნა 2-3%-ით. ნავთობის ფასი გაზრდილია წლის მანძილზე ინარჩუნებს და სადღაც 18%-იანს დას, ოქროს ფასიც როგორც აღნიშნე 0.4-0.5% გაიზარდა, თუმცა წლის მანძილზე 1.23% არის გაზრდილი. მოსალოდნელია, რომ ოქროს ფასი განაგრძობს და რამე თუ მეტი ვოლატილობა შეიძინა ამერიკის საფონდო ინდექსებმა და როცა ჩვენ მაღალ ხევებს ხედავთ ამერიკაში, როგორც წესი ოქრო წარმოადგენს ხოლმე კარგ დაცვის აქტივს. აჩეხება ევროზონას, რაც ყველაზე მთავარია გასული კვირის მანძილზე ყველაზე მთავარი ესე ვთქვათ აქტიურობა ევროზონაში ხდებოდა. ევროზონაში ინდექსები შემცირდნენ, STOXX 600 დაახლოებით 0.9%-ით შემცირდა, DAX-ი შემცირდა, გერმანული ინდექსი DAX 30 უფრო მეტი 1.2%-ით, CAC 40 ფრანგული ინდექსი შემცირდა დაახლოებით 0.5%-ით, თუმცა როგორც ამერიკაში, ევროპული ინდექსებიც წლის მანძილზეც დასინარჩუნებენ, სადაც 9.9%-ზე მეტს დასინარჩუნებს STOXX 600, ევროპული მსხვილი ინდექსი, DAX-ი ინარჩუნებს დაახლოებით 5-6%-ამდე და 10.9%-იანს დასინარჩუნებს CAC 40 ფრანგული ინდექსი, ანუ ევროზონაში წლის მანძილზე ინდექსების დასაჩვენებენ. თავარი ნიუსი იყო ევროპული ცენტრალური ბანკის განცხადება, მასეთ რომ ისინი არაპირებენ გაზარდონ საპროცენტო განაკვეთი, ანუ ისინი მინიმალურ ამ შემცირებულ საპროცენტო განაკვეთებს 2019 წლის მანძილზე შეინარჩუნებენ. რეალურად ესეთი კაფიო მესიჯი და სიგნალი ევროპის ცენტრალურ ბანკს ალბათ თავის ისტორიის მანძილზე არ გაუკეთებია ბაზრების მიმართ, ანუ მათმა რეალურად დაადასტურეს ის, რომ არ მოწონთ ეკონომიკური ზრდები,
რა ასე ევროზონაში ხდება და აპირებენ რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყონ ეკონომიკურ ზრდებს. ეს რეალურად განაპირობა 4 ფაქტორმა შეიძლება ითქვას. პირველი არის ბრეგზიტი, რომელიც ბუნებრივია ბრიტანეთის ეკონომიკას აწვება და ევროზონის ეკონომიკასაც, ასევე ჩვენ ვიცით რომ გარკვეული ეკონომიკური რესეცია გვაქვს გერმანიაში, უბრალოდ შემცირება აქვს ეკონომიკური ზრდების გერმანიაში, იტალიაში გვაქვს ეკონომიკური რესეცია, იქ ესპანეთშიც ცოტა პოლიტიკური არასტაბილურობა, ეს ყველაფერი ბუნებრივი ევროზონის ეკონომიკებს აწვება. ასევე ევროპის ცენტრალურმა ბანკმა თქვა რომ და წინა მიმოხილვებში თქვით ჩვენ რომ 2019 წლის ეკონომიკური ზრდა 1.7%-დან 1.1%-მდე შეამცირდა, საკმაოდ მაღალი შემცირებაა ეკონომიკური ზრდის მოლოდინის და ასევე აღნიშნეს რომ ისინი სხვადასხვა გზებს მონახავენ რომ ესე ვთქვათ ჭარბი ლიკვიდურობა მიაწოდონ ევროპულ ბანკებს, რამე თუ მათმა უფრო აგრესიულად დააფინანსონ ევროპული ესე ვთქვათ ეკონომიკები, რომ იქ ზრდა მოტრიალდეს და ესე ვთქვათ ევროპული ეკონომიკები რესეციიდან გამოვიდნენ. ეს განცხადება ყველაზე მეტად დააწვა ევროპული ბანკების აქციებს, იმიტომ რომ განცხადებაში იყო თვალსახად თქვამი რომ საპროცენტო განაკვეთები არ გაიზრდება 2019 წლის მანძილზე და ევროპული ბანკების აქციები დაახლოებით გასული კვირის მანძილზე ყველაზე მეტად შემცირდნენ, 4%-ით დავარდა მათი აქციები. რაც შეეხება აზიას და იაპონიაზე ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას, იაპონიაში გასული კვირის მანძილზე ინდექსი შემცირდა 2.ნიკეი 225 შემცირდა 2.7%-ით, კვირის მანძილზე საკმაოდ მაღალი ვარდნა იყო, თუმცა წლის თვალსაზრისით და წლის ჭრილში 5.1%-იან ზრდას მაინც ინარჩუნებს. იაპონიაში მოსავალდელი ეკონომიკური შემცირება, ინფლაცია ოდნავ გაზრდილია, იანვარი-თებერვლის 0.8%-ია, თუმცა 2%-დან შორს არის, შესაბამისად იაპონიის ცენტრალური ბანკი არ აპირებს ეს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას არანაირად და ამავდროულად იქ წარმოების მაჩვენებელია იანვარ-თებერვალში მნიშვნელოვნად შემცირებული გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, საცალო გაყიდვები გაზრდილია, მაგრამ იმაზე ნაკლებად ვიდრე ამას ანალიტიკოსები ელოდებოდნენ, ერთ სიტყვით ყველა ელოდება პირველ კვარტალში, როგორც ევროზონაში, ასევე იაპონიაში, როგორ გაიზრდება ეკონომიკა და რა მაჩვენებელს დადებენ. რაც შეეხება ჩინეთშიც ჩინეთი მიბმულია ერთ მნიშვნელოვნად ამერიკაზე, იმ თვალსაზრისით, რომ როგორ ჩამოყალიბდება მათ შორის იმპორტ-ექსპორტის ტარიფები. ჩინეთში იანვარ-თებერვლის სავაჭრო მაჩვენებლები გამოვიდა იმპორტის და ექსპორტის და ეს ორი ინდიკატორი ჩინეთის ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ორივე მიმართულებით არის შემცირება, იმპორტით შეუმცირდა და ექსპორტით შეუმცირდა საშანდელ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ამან ბუნებრივია გამოიწვია ჩინეთის ინდექსზე მნიშვნელოვანი დაწოლა, გასული კვირის მანძილზე სადაც 1%-მდე დავარდა, ზოგადად წლის თვალსაზრისით შანხაი კომპოზიტი სადღაც 18%-იან ზრდას ინარჩუნებს. ჩინეთში ეკონომიკური ზრდის შესუსტება იგრძნობა 2019 წლის ეკონომიკური ზრდა 6.5%-დან 6%-მდე შეამცირეს, ანუ ეკონომიკური ზრდის მოლოდინი, შარშან ანალოგიური ეკონომიკური ზრდა 2018 წელს იყო 6.5% და 6.7% იყო 2017-ში. ანუ 1990 წლის შემდეგ ესეთი დაბალი ეკონომიკური ზრდის მოლოდინი ჩინეთს არ ქონია, ანუ 6%-იანი ზრდა და ნახო ანალიტიკოსები და ეკონომისტები ამ ყველაფერს ბუნებრივია უკავშირებენ ამ იმპორტ-ექსპორტის ტარიფების ზრდასაც ამერიკამ გააკეთა ჩინეთის მიმართ და ყველა ელოდება 27 მარტს როგორ გადაწყდება ამ ქვეყანას შორის ეს სავაჭრო რეჟიმები, რომელიც ჩინეთის გარდა ბევრ სხვა ეკონომიკას აწვება, განსაკუთრებით იმ ეკონომიკებს, სადაც ექსპორტის კომპონენტი არის ჭარბად. რაც შეეხება სხვა განვითარებულ ეკონომიკებს, თურქეთს ვიტყოდი ერთ-ორ სიტყვას, ზოგადად განვითარებულ ეკონომიკების ინდექსი 2.7% შემცირდა და 6.7%-იან ზრდას წლის მანძილზე ინარჩუნებს. თურქეთში ინფლაცია შემცირდა, ჩვენ ვიცით რომ გასული წლის ოქტომბერისთვის ინფლაცია 25% იყო და იანვარ-თებერვალში გაზომეს დაახლოებით 20%-მდეა, 19.3%, რაც კარგია, თუმცა მიუხედავად ამისა, თურქეთის ცენტრალურმა ბანკმა არ შეამცირა საპროცენტო განაკვეთი, იგი 24%-ს ინარჩუნებს და თქვენს რომ თუ ინფლაცია კიდევ უფრო დაბლა წამოვა, ბუნებრივია საპროცენტო განაკვეთი შემცირებენ. მეოთხე კვარტალში თურქეთის ეკონომიკა შემცირდა 2018 წლის და ყველა უყურებს ელოდებიან როგორი ეკონომიკური ზრდა იქნება 2019 წლის პირველ კვარტალში, თუ შემცირება დავინახეთ პირველ კვარტალში, ეს შეიძლება ითქვას რომ თურქეთის ეკონომიკაშიც რესეციის ნიშნები იკვეთება. მადლობა გოგა, საინტერესო მიმოხილვისათვის. ტრადიციულად გოგა მელიქიძე საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი იყო საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში გალტენ დაგარტის ოფისიდან. ამ მეზობლებში ბექა ბაციკაძე შემოგვიერთდა. ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე რამდენიმე წუთში. 2019 წლის ივლისიდან ახალი კანონი უნდა ამოქმედდეს საქართველოში, რომელიც მძღოლებს ახალ სადაზღვევო ვალდებულებებს უჩენს. ვადა მაინც პირობითია, თუმცა ამ კანონპროექტის შინაარსი და მიმართება განსაზღვრული. საკუთარი მანქანის დაზღვევა ძველებურად არასავალდებულოა, მაგრამ
ავტოსაგზაო შემთხვევებში მესამე პირის რისკების დაზღვევა აუცილებელი ხდება. უფრო მარტივად რომ თქვათ, თუ კი თქვენ სხვის კუთვნილ ავტომანქანას ან ფეხით მოსიარულეს დაეჯახებით, ამ შემთხვევის ადგილის შეფასების შედეგად გაერკვევა, რომ ამაში ბრალი თქვენ მიგიძღვით, მაშინ დაზარალებულის კომპენსაციისათვის თანხების სახელდახელოდ მოძიება აღარ მოგიხდებათ. მესამე პირისთვის მიყენებული ზარალი სადაზღვეო პოლისის საფუძველზე უნდა ანაზღაურდეს. ეს კანონპროექტი პარლამენტს 2018 წლის დეკემბრის ბოლოს წარედგინა. კანონპროექტის ინიციატორია დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის ამსახველი პროცესი გრძელვადიანია. კანონპროექტის ამოქმედებამდე კი აუცილებელია დისკუსია და მასში სამოქალაქო საზოგადოების ჩართვა, რაც შინაარსობრივი მხარის გარკვევა შეუწყობს ხელს. ამასთან შესაძლოა ავტომობილების მფლობელებს გარკვეული მოსამზადებელი პერიოდი მიეცეთ. მეორეს მხრივ ამ მუშა პროცესში დადგინდა ზედაზღვარი, რაც შეიძლება ეს სავალდებულო დაზღვევა ღირდეს. ზედამხედველი ორგანოს ახლად ხელმძღვანელმა საქმიანი დილის ეთერში რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ ეს თანხა კერძო სექტორის მოგებაზე გათვლილი პრაქტიკულად არ არის. როგორ დგება კალკულაცია და როგორ შეიძლება ყველა მხარე იყოს კმაყოფილი? ვასილ ახრახაძე უნისონის გენერალური დირექტორი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მართალია ბევრჯერ გვისაუბრია ამ კანონპროექტთან დაკავშირებით ბიზნეს მედია საქართველოს ეთერებში, მაგრამ კიდევ ერთხელ, ვიდრე ეს საკითხი აქტიურ განხილვებში არის, თქვენი პოზიცია ყველა იმ მიმდინარე განსახილველ საკითხიდან გამომდინარე, რამდენად სწორად მიდის პროცესი, სადაზღვეო სექტორის შეფასება როგორი არის, თქვენი პოზიცია როგორი არის, გაქვთ თუ არა შენიშვნები და შეიძლება თუ არა ეს საკითხი, რომელიც სავალდებულო მესამე პირის დაზღვევას გულისხმობს, ბიზნესისთვის არც ისე მომგებიანი იყოს და პირიქით პრობლემური გახდეს. დიდი მადლობა ეთერში მოწვევისათვის პირველ რიგში. რაც შეეხება ავტოფლობელთა პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევის კანონს, ეს არის საკმაოდ ეფექტური მექანიზმი, რომელთაც უკვე მსოფლიოს წამყვანი სახელმწიფოების აბსოლუტური უმრავლესობა სარგებლობს, მათ შორის არ არის დარჩენილი არც მეზობელი ქვეყანა, სადაც ეს პრაქტიკა არ გამოიყენება და ეს არის ძალიან ეფექტური მექანიზმი, რომ სახელმწიფომ თავისი მოსახლეობა დაიცვას მნიშვნელოვანი ფინანსური დანაკარგებისგან, რაც არის დაკავშირებული ავტოტრანსპორტის მართვასა და გამოყენებასთან. საკმაოდ დაგვიანებული არის ერთი მხრივ ეს ინიციატივა, იმიტომ რომ არსებობდა ესეთი მოსაზრება თითქოს, რომ ეს ძალიან საკმაოდ ძნელი ასახსნელი იქნებოდა მოსახლეობისთვის, ის იქნებოდა გაიგივებული, რომ ეს იყო თითქოს გადასახადების აკრეფასთან დაკავშირებული, რაც ფიქრობ, რომ მცდარი წარმოდგენა იყო, მაგრამ ის ფაქტი თვითონ რომ უკვე ეს კანონპროექტი პარლამენტში არის განსახილველად, ეს თავისთავად პოზიტიური არის და ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. თუმცა არსებობს გარკვეული გამოწვევები, რომელიც ამ კანონპროექტს თანახლავს, მათ შორის, როდესაც ზედამხედველობის სააგენტოს ახლადანიშნული ხელმძღვანელი ჩვენ სტუდიაში იყო, მან თქვა, რომ დადგენილი ზედაზღვარი დაახლოებით 150 ლარამდე კალკულაციისას გათვლილი არის ის, რომ ის გადის ფაქტობრივად ზღვარზე, როცა შეიძლება კომპანიამ მიიღოს შემოსავალი, რომ ზარალზე არ გავიდეს. თქვენ კალკულაცია თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით გაკეთებული და თუ არის კონსულტაციები ამ მიმართულებით? ამ პირველადი სახით ეს კანონპროექტი როგორც პარლამენტში მოხდა, მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ აკლია ექსპერტული ჩართულობა, დარგის ექსპერტების ჩართულობა. ამასთან დაკავშირებით მათ შორის კალკულაციასთან არის საკმაოდ ბევრი შეკითხვები, იმიტომ რომ ლიმიტები, რომლებიც არის დადგენილი, ეს არის 30,000 ლარი ჯერზე და ჯამურად 300,000 ლარამდე, საკმაოდ დიდი არის იმ სადაზღვეო პრემიასთან, რომელიც არის დასახელებული, ეს არის დაახლოებით 150 ლარი. წლიური გადასახადი, რა თქმა უნდა. და აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ის თვითონ რომ ჩვენთვის ეს მაინც საპილოტო პროექტი არის, ასე ვთქვათ, გარკვეულ შეკითხვებს ბადებს და შესაძლებელი, რა თქმა უნდა, ეს თანხა არ იყოს საკმარის. თუმცა ამის გარდა კანონში არის სხვა კიდე უფრო მეტად კიდე მტკივნეული, ასე ვთქვათ, საკითხები ღია დარჩენილი, ისეთი როგორც არის მაგალითად საკითხი, რომელიც არის დაკავშირებული პოლისების მოცვასთან დაკავშირებით, რომელიც არის დაკავშირებული ლიმიტების ამოწურვასთან, იმ გარემოსთან თუ რა გარემოში, როგორ კონკურენტულ გარემოში უნდა განხორციელდეს ესეთი მოცულობითი საკანონმდებლო ინიციატივის განხორციელება, ხო? ეხლა ხომ იდის სამუშაო პროცესი, ანუ ჩართულია, ხო? უნისონი ჩართული იქნება ამ პროცესში სადაზღვევები, როგორც ვიცი, მონაწილეობის პროცესში დაიხვეწოს ეს ნორმები. რაც შეეხება კონკურენციას, როდესაც ამოქმედა უცხო ქვეყნის მოქალაქის სავალდებულო დაზღვევა ავტოფლობელის უпроსოდ, რომელიც საზღვარზე შემოდიოდა, იქ კონკურენცია არ არის, ხომ? ყველა თანაბრად უნაწილდება ყველა სადაზღვევო კომპანიას, რომელიც ამ პროექტში ჩართული. ამ შემთხვევაში ასე იქნება, ანუ ეს მოდელი იქნება, რომ ერთი პოლისი იქნება, რომელშიც თანამონაწილეობა როგორც პრემიის, ასევე არასდროს შემთხვევაში დადგომის შემთხვევაში მოუწევს ყველა კომპანიას თანაბრად. არა, რა თქმა უნდა, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ თანაბრად განაწილება ეს, ასე ვთქვათ, არ არის საბაზრო ეკონომიკის პრინციპები, ის რაც საზღვრის
ასე ვთქვათ, საზღვრის შემთხვევაში განხორციელდა, ეს იყო დროებითი ღონისძიება, მანამ სანამ ეს ადგილობრივი, ასე ვთქვათ, მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა არ შემოვიდოდა და შემდგომ ვფიქრობთ, რომ ალბათ ბაზარმა უნდა დაარეგულიროს ბაზრის წილების მიხედვით შესაბამისად, ასე ვთქვათ, საზღვარზე რეალიზებული პოლისებით. ეს არის, ასე ვთქვათ, ლოგიკა, რომელიც იდეაში არის ჩადებული. თუმცა სერიოზული შეკითხვები ჩდება აქ იმასთან დაკავშირებით, რომ როგორი კონკურენტულ გარემოში უნდა განხორციელდეს კიდევ ვიმეორებ ამ კანონ პროექტის რეალიზაცია და იმპლემენტაცია. მაშინ, როდესაც ჩვენ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, არ გვაქვს რეგულაციები, რომლებიც დაკავშირებული არის ფინანსური კონგლომერატების, ასე ვთქვათ, მართვასთან, მათ ეკონომიკურ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დარგში ჩართულობასთან დაკავშირებით, რასთან დაკავშირებითაც მაგალითად მოსული არის უკვე ევრო დირექტივები, მე შემიძლია დავასახელო კონკრეტულად ეს არის 51 ევრო დირექტივა, რომელიც გულისხმობს იმას, როდესაც არსებობს ერთი ფინანსური ლიცენზირებადი სუბიექტი, მაგალითად სადაზღვევო კომპანია ან ბანკი და მას, ასე ვთქვათ, მისი ქუდის ქვეშ არის კიდე სხვა ლიცენზირებადი თუ არა ლიცენზირებადი ეკონომიკური სუბიექტები და ისინი კრავენ ერთიანი მომსახურებებით ჯარჯს ამ შემთხვევაში რა არეგულირებს და როგორ არეგულირებს ასეთ ტიპის პროცესებს. მე მინდა აქ უბრალოდ პარალელი გავალო ამ შემთხვევაში დაზღვევასთან მიმართებაში. თქვენ იცით, რომ დღის მდგომარეობით ჯერ კიდევ დაზღვევის, ასე ვთქვათ, ბიზნესის დაახლოებით 80% არის, ასე ვთქვათ, ბანკთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, სადაზღვევო კომპანიების, ასე ვთქვათ, გავლენის ქვეშ. შესაბამისად, ამ კანონის ამოქმედების შემთხვევაში ისეთი სახის და იმ გარემოში, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, არის საკმაოდ დიდი რისკი, რომ ეს ისევ, ასე ვთქვათ, ამი ერთი ან ორი ფინანსური, ასე ვთქვათ, კონგლომერატის ამბთან დაკავშირებული სადაზღვევო კომპანიების, ასე ვთქვათ, ხარეს შეიძლება, რომ მაშინ ეს დარეგულირდეს. თქვენ ამ თვეს დღიხანია საუბრობთ და არა მხოლოდ ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით. თვლით თუ არა, რომ საერთოდ უნდა შეეზღუდოთ მათ, თქვათ, ასეთი ფორმის სავალდებულო დაზღვევების გაცემის შესაძლებლობა, როგორ შეიძლება, რომ ისინი იყვნენ, თქვათ, გამოყოფილები და ახლა დამოუკიდებელ ინსტიტუტად დაიწყო ფუნქციონირება, რა გზას ხედავთ თქვენ? ამასთან დაკავშირებით კონკრეტული რეკომენდაციები ჩვენ უკვე მიცემული გვაქვს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს დირექტივა, რომელიც მე დავასახელო უკვე, რა თქმა უნდა, ეს ნაწილობრივ არეგულირებს მისი იმპლემენტაცია ამ საკითხებს. ამავე დროს ეროვნული ბანკის 2017 წლის ანგარიშიც ვკითხულობთ, სადაც საუბარი არის ბაზელის კომიტეტის შეფასებაზე, რომელთაც შეფასდა ეროვნული ბანკის საქმიანობა, რა თქმა უნდა, ძირითადში პოზიტიურად, იმიტომ რომ ჩვენთან საკმაოდ კარგად არის როგორც საბანკო ზედამხედველობა, ესეთი თუ საბანკო სექტორი განვითარებული. თუმცა იქ იყო აღნიშნული, რომ როდესაც ბანკი, ასე ვთქვათ, კიდე აღნიშნა არის ბანკი და სხვა ბიზნეს სუბიექტები ერთი ქუდის ქვეშ ერთიანი მომსახურებით ჯარჯს კრავენ, ეს ცდება ბანკის საზედამხედველო, ასე ვთქვათ, თვალსაწიერს და იმ არეალს, რასაც ზედამხედველი უყურებს და ამ შემთხვევაში ის რისკები, რომელიც შესაძლოა არის, რომ იყოს მომართული ამ ბიზნეს სუბიექტების მხრიდან, რომელიც ერთიანი ქუდის ქვეშ ან საბანკო, ასე ვთქვათ, ჰოლდინგის ქვეშ ერთიანდება, ეს თვითონ საბანკო სექტორისთვისაც საკმაოდ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, რისკებს წარმოადგენს და საჭირო არის ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, რეგულაცია და დემარჯვება. ჩვენ რამდენიმე თვეა მთელ ამ პროცესს თვალს ვადევნებთ, თქვენს განცხადებებსაც, რეაქციებსაც. მას შემდეგ რა ზედამხედველობის ახალი ხელმძღვანელი ყავს თქვენს დარგს. იყო თუ არა უშუალო შეხვედრა მასთან, მისი პოზიცია როგორი არის? ამ სტუდიაში მოვისმინეთ, რომ მას სურს რომ ყველა მხარე, მათ შორის სავალდებულო დაზღვევის ნაწილში და ამ თემასთან დაკავშირებით იყოს კმაყოფილი და რამენაირად მოგვარდეს ეს პრობლემა. აი მოგვარების გზებს თქვენ როგორ დიალოგში როგორ ვფიქრობ, რომ პირველი ის რომ არსებობს კეთილნება, რომ ეს საკითხი, ასე ვთქვათ, მოგვარდეს, მეორე არის კონკრეტული გადაწყვეტილებები, რომლებიც ამ შემთხვევაში თქვენ შეკითხოს პირდაპირ უპასუხებ გულისხმობს იმას, რომ რა თქმა უნდა შეიზღუდოს და არა აიგრძალოს ნაწილობრივ საბანკო კომპანიების, ბანკების მიერ წილების ფლობა სადაზღვევო, ასე ვთქვათ, ინდუსტრიაში და შესაძლებელი ამაზე დაწესდეს დაუშვათ რაღაცა ზღვარი, ეს არ იყოს 100% და არ იყოს 51, არამედ უფრო იყოს როგორც მაინორიტი ამ შემთხვევაში. ასევე საუბარი არის იმაზე, რომ შეიძლება იყოს სხვა ტიპის შეზღუდვები დაუშვათ იმ პოლისებთან დაკავშირებით, რომლის რეალიზაციასაც უშუალოდ ახორციელებს ბანკი, როგორც თვითონ დამზღვევი ან როგორც ბენეფიციარი კარნახობს პირობებს. ასეთი კონკრეტული გადაწყვეტილები არსებობს, რომ ესეთი ფინანსური ინტერესები, ესეთი დოზით, რა თქმა უნდა, ბანკს არ დარჩეს და ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, უფრო გაიხსნება, ასე ვთქვათ, თვით საბანკო არხებიც რეალიზაციისთვის, მთელი სადაზღვევო ინდუსტრიისთვის და არა ერთი და ორი კომპანიისთვის და ეს მომხმარებელსაც უფრო მეტ არჩევანს მისცემს, როგორც ეს არის განვითარებულ ქვეყნებში. ისე მინდა კანონ პროექტს დავუბრუნდე, რომელიც განხილვაში არის პარლამენტში. თქვენ ახსენეთ რამდენიმე დაუსრულებელი საკითხი, რომელიც დღეს ექსპერტულ, თქვათ, შეფასებას საჭიროებს ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ გამოწვევათ გასახებად. რა სტრუქტურა შეიძლება იყოს შემუშავებული, რა მოლაპარაკების რეჟიმში ხართ, იმიტომ რომ
თქვენ აქტიურად ხართ ჩართული შესაბამის სამსახურთან, ვინც ამაზე მუშაობს და რა შეიძლება შეიცვალოს. იყო საუბარი სტრუქტურაზე, მათ შორის სავალდებულო თანხის გადახდასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ის ლავირებდეს, ვიღაცისთვის იყოს მეტი, ვიღაცისთვის იყოს ნაკლები და ასე შემდეგ. აი, რა თემებზე მიდის დღეს მუშაობა? დღეს ჩვენ ძირითადად ორი მიმართულებით მუშაობთ. ეს არის თვითონ ის შეფასებები, რომლებიც ასე ვთქვათ, ამ წარმოქმნილ კანონპროექტთან დაკავშირებით ინდუსტრიაში გაჩნდა და ჩვენი რეკომენდაციები უკვე შეჯერებული სახით გადავეცეთ დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურს, რომლებიც ზუსტად არის კონკრეტული გადაწყვეტილებები იგივე ამ კანონით გათვალისწინებულ რიგ საკითხებთან მიმართებაში, რომელიც მათ შორის ხელი უნდა შეუწყოს იგივე ავტოსაგზაო, ასე ვთქვათ, წესების უფრო აკურატულად გამოყენებას, უნდა სტიმულირება მისცეს იმ ძღოლებს, რომლებიც უფრო აკურატულები იქნება, რომლებიც არ მიიღებენ მონაწილეობას. სადაზღვეო პოლისის საფასური შევადარებთ, იმიტომ რომ ქულები მაინც ამ შემთხვევაში არის ჯარიმებთან ასოცირდება. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ძღოლები, რომლებიც არ იქნებიან, ასე ვთქვათ, ბრალეულები ავტოსაგზაო შემთხვევაში და ნაკლებად მიიღებენ მონაწილეობას, მათთვის უფრო იაფი იქნება, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის სადაზღვეო პოლისების შეძენა, ვიდრე იმ ძღოლებისათვის, რომლებიც ზედაზღვარი 150-ს არ აცდება. ეს შემოთავაზება ასეთი სახით არის პარლამენტში შესული, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამასთან დაკავშირებით არსებობს სერიოზული ვარაუდები, რომ ეს თანხა შესაძლებელი არ იყოს. თქვენ აქვთ თქვენი გათვლა გაკეთებული? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დაახლოებით უნდა იყოს 200-250 ლარის ფარგლებში და უნდა არსებობდეს ბონუს-მალუსი, რომელიც შემდგომ დაარეგულირებს, რომ ვიღაცისთვის შეიძლება ეს გახდეს 300, ვიღაცისთვის შეიძლება ეს გახდეს 200, როგორც ვთქვით, დამოკიდებული არის თვითონ ძღოლის, ასე ვთქვათ, ძღოლის მოწესრიგებულობას. მოცულობიდან გამომდინარე ავტოპარკის და რამდენი პროცენტია დაზღვეული დღეს 3, ხო? დღეს ავტოპარკის 5-6% არის დაზღვეული, ეს არის ავტოკასკოზე არის, ყველაფრის ჩათვლით რომ ავიღო დაახლოებით არის 6% დაზღვეული, მაშინ როდესაც მილიონი ავტობუსი დიდი ბაზარია დარჩენილი ან ამოსული. თქვენს პორტფელში, უნისონის პორტფელში რა წილი უკავია ასეთი ტიპის დაზღვევას? იმის იქიდან გამომდინარე, რომ დღეს პრაქტიკულად საცალო ბაზარი არის, ასე ვთქვათ, შეზღუდული და მხოლოდ ყველა ავტომობილების შეძენა თვითონ ხდება უმეტეს შემთხვევაში განვადებით ან სესხით, ამიტომ ჩვენ მოკლებული ვართ მნიშვნელოვნად საცალო ბაზარზე გავითარება და ჩვენ თამათ ეს შეიძლება პორტფელის 1-2% შეადგენდეს და გარდა ამისა მონაწილეობას ვიღებთ, ასე ვთქვათ, იმ სახელმწიფო ტენდერებში, რომელიც თავის, ასე ვთქვათ, ავტოპარკს აზღვევს. ეს ჯამურად ყველა ერთად აღებული მე როგორც მოგახსენეთ, სულ შეადგენს 6%, მათ შორის სახელმწიფო ავტოპარკს თუ ავიღებთ და სახელმწიფო ტენდერებს, ეს არის დაახლოებით სადღაც 2/3 ამ 6%. რაც ნიშნავს იმას, რომ მილიონზე მეტი ავტომობილიდან ფაქტობრივად უმნიშვნელო ნაწილი არის მხოლოდ დაზღვეული. სახელმწიფო ავტოპარკია დაზღვეული და ანუ კერძო ავტომობილების დაზღვევა 3%-ს არ ცდება მთლიანი ავტოპარკის. შესაბამისად, შემდგომი ნაბიჯი განვითარებისთვის რა შეიძლება იყოს, მე გულისხმობ იმას, რომ ეს რეფორმა, რომელიც უნდა გატარდეს, მნიშვნელოვანია არა მარტო იმისთვის, რომ ადამიანებს დამატებით დანახარჯი არ კონდეთ, თქვა თუ რაღაც შემთხვევა დადგება ავტოსაგზაო და ასე შემდეგ, იმისთვისაც, რომ სადაზღვეო ბაზარი და სექტორი უფრო განვითარდეს, ხომ? ეს წინსვლისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ეს შემოსავლები სექტორმა მიიღოს და შესაბამისად ამ მაღლოს საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, სექტორისადმი ნდობა. შემდგომი ნაბიჯი რა შეიძლება იყოს, როცა საუბრობთ სავალდებულობაზე გარკვეული პროდუქტების. რა თქმა უნდა, ეს და სადაზღვეო კულტურას აამაღლებს, იმიტომ რომ იმ სარგებელს, რომელსაც შეუძლია ავტოფლობათა პასუხისმგებლობის დაზღვევა მოიტანოს, მაგრამ ძალიან მარტივად და ძალიან მოკლე პერიოდში დაინახავს მოსახლეობა და შესაბამისად ეს ხელს შეუწყობს სხვა ტიპის პოლისების უტილიზაციას, როგორც ეს თავის დროზე მოხდა მაშინ, როდესაც პირველად ჩვენთან ამოქმედა თუნდაც სახელმწიფო სამედიცინო დაზღვევის პროგრამები, რომლებიც უკვე მოსახლეობის ფართო მასებისთვის საკმაოდ გასაგები გახდა, თუ რა სიკეთე მოაქვს ამ დაზღვევის მექანიზმებს. ანალოგიურ შემთხვევასთან გვექნება აქაც საუბარი, ეს ხელს შეუწყობს სხვა სავალდებულო დაზღვევების კიდე და არასავალდებულობითი დაზღვევების განვითარებას, რაც უფრო მეტ დაცულობას მიცემს ჩვენს მოსახლეობას. შემდგომი ნაბიჯები არის ის, რომ რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა დასრულდეს მუშაობა ამ საკანონმდებლო ინიციატივებზე, ასე ვთქვათ, ის შენიშვნები უნდა შეჯერდეს და მეორე, ეს როგორც მოგახსენეთ, ეს არის ამის პარალელურად იმ კონკურენტული, ასე ვთქვათ, გარემოზე-თან დაკავშირებით კიდე სხვა ტიპის რეგულაციების შემოღება, რომელიც არ მოგცემს საშუალებას, რომ ეს როგორც ეს
დაუშვათ 2000-იან და 90-იან წლებში იყო, რომ არსებობდა ავტოფლობელთა სავალდებულო დაზღვევა, რომელსაც მხოლოდ ერთი კომპანია ახორციელებდა და ტექნათვალიერებას ვერ გაივლიდი, თუ ამ კომპანიას ასე ვთქვათ არ პოლის არ შეიძენდი, ხო? და უყურებდნენ დანარჩენი კომპანიები და მთელი ინდუსტრია ამას გარედან და სარგებლობდა ერთი ბიზნეს სუბიექტი. ხო, ესეთი რაღაც რა თქმა უნდა ვფიქრობ, ახლა უკვე ამის დაშვება ალბათ. ბოლო კითხვა მაქვს, ფიქრობთ რომ ივლისამდე მოესწრება ის რეგლადარაც დასახელებული იყო ამ კანონის ამოქმედება? ვერ გეტყვით, ზუსტად ეს პარლამენტზეა დამოკიდებული, თუმცა მე არ მიმაჩნია ტრაგედია, ეს თუ არ მოხდება ივლისში და მოხდება პირობითად ვიზახის სექტემბერში. თავად მივიღოთ ჩვენ ხარისხიანი დოკუმენტი, ვიდრე რაღაც ნაჩქარები ნაბიჯი გადავდგათ, რომელიც მე შემდგომ გამოსწორებაზე შეიძლება ისე მოგვიწიოს ზრუნვა. ისე ამუშაოთ, რომ მე რაღაც ხარისხების გასწორება აღარ იყოს. ეგ პრაქტიკაც არ უჭირს ხოთაშორის საქართველოს პარლამენტს. მადლობა, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ვასილ ახალხაძე უნისონის გენერალური დირექტორი იყო საქმიანი დილის სტუმარი. ახლა კომპანია VIP Trade უნდა გაგაცნოთ, რომელიც უკვე 2 წლის არის კომპანია, რომელიც გეხმარებათ, რომ მარტივად აწარმოოთ თქვენი სავაჭრო ოპერაციები მხოლოდ ბირჟაზე და რომელიც თქვენი სტაბილური პარტნიორია ფინანსურ ბაზარზე. რა სიახლეები აქვს VIP Trade-ს ქართულ ბაზარზე და როგორია მისი საომალო გეგმები? რატომ ირჩევენ ტრეიდერები კონკრეტულად მას? ამ კითხვაზე პასუხს მარიამ ადამია ეძებდა და ვნახოთ მის სიუჟეტი. განვითარებული ფასიანი ქაღალდების ბაზარი ქვეყნისთვის მხოლოდ კარგის მომტანია, რადგან ის ერთი მხრივ კომპანიებისთვის აფართოვებს კაპიტალის ბაზარს, არ არიან დამოკიდებული მხოლოდ საბანკო კრედიტზე ან პირდაპირ ინვესტიციებზე. შეუძლიათ კომპანიის მცირედი წილის აქციებად გაყიდვით მოიზიდონ დამატებითი კაპიტალი. მეორე მხრივ კი მოსახლეობას სტიმული უჩნდება თანხა დაზოგოს და აქციები შეიძინოს. ფასიანი ქაღალდების ბაზარი იძლევა შესაძლებლობას, რომ ერთი ლარის მფლობელიც კი ინვესტორი გახდეს. ხოლო რაც მეტია ერში დაზოგვისადმი მიდრეკილება მით მეტი ინვესტიცია ხორციელდება და ეკონომიკის ზრდის ტემპით შესაბამისად მაღლდება. ეს სფერო საშუალებას იძლევა, რომ ხარჯების გარეშე გამოიმუშაოთ თანხები, რაც მთავარია დამოკიდებული არ ხართ ქვეყანაში მიმდინარე ფაქტორებზე. გარდა ამისა, ელექტრონული ბაზარი გვაძლევს შესაძლებლობას ვივაჭროთ ფასდაშორის სხვაობაზე, ანუ დღეს შეგიძლიათ იყიდოთ და როცა ზემოთ აიწევს ფასი, გაყიდოთ ან პირიქით. კონტრაქტის დადება ხდება ფასზე და ვაჭრობა შესაძლებელია მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან კვირაში 5 დღე 24 საათის განმავლობაში, რაც ტრეიდერობას ძალიან მოხერხებულ პროფესიად აქცევს. ეს ყველაფერი დღეს უკვე შესაძლებელია საქართველოდანაც, რადგან არსებობს ლიცენზირებული კომპანია VIP Trade-ის სახით, რომელიც მუდმივად კონტროლდება საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ. VIP Trade არის საბროკერო კომპანია, რომელიც თავაზობს ქართულ მოსახლეობას, თუნდაც თვითდასაქმების საშუალებას. საბროკერო საქმიანობა, სადაც შრომავლობა გაუწევს ნებისმიერ იურიდიულ ან ფიზიკურ პირს მსოფლიო ფინანსურ ელექტრონულ ბაზარზე. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იყიდოს, გაყიდოს როგორც ვალუტის ფასი, ასევე საქონლის, ნავთობის, ოქროსის, აქციების ფასი და ფასდაშორის სხვაობაზე, ასე ვთქვათ, გამოიმუშაოს დამატებითი შემოსავალი წყარო. VIP Trade ეს არის შუამავალი ტრეიდერსა და ბაზარს შორის, რომელიც ასახავს რეალურ რეჟიმში რეალურ ფასს და აძლევს ლიკვიდურობის საშუალებას, ანუ ადამიანს ნებისმიერ დროს შეუძლია იყიდოს ან გაყიდოს ნებისმიერი პროდუქცია და ივაჭროს სახლიდან გაუსვლელად. VIP Trade გეხმარებათ, რომ მარტივად აწარმოოთ თქვენი სავაჭრო ოპერაციები მსოფლიოს ბირჟაზე და წარმოადგენს შუამავალს. ასევე ყველა დაინტერესებული პირისთვის ატარებენ უფასო ტრეინინგებსა და კონსულტაციებს. პლატფორმა ქართულენოვანია და სრულად ადაპტირებულია ქართულ კანონმდებლობასთან. ასევე უზრუნველყოფენ თავიანთ სისტემაში ჩართული ანგარიშების დაცულობას, უსაფრთხოებასა და ლიკვიდურობას. VIP Trade არის კარგი პლატფორმა, ანუ შუამავალი არის კარგი დამწყები ტრეიდერებისთვის. ეს არის სანდო კომპანია, რომელიც არის რეგულირებადი კომპანია SEBI-ის მიერ, ანუ ეროვნული ბანკის მიერ. შესაბამისად, კომპანიას გააჩნია ძალიან ძლავრი ხელშეკრულება დუკასკოპთან და შესაბამისად ეს კომპანია თავისი სახით, თავისი ფორმით არანაირ ეჭვს არ იწვევს და შესაბამისად სანდომიანობა არის უფრო მაღალი. VIP Trade უკვე 2 წლის არის და რიგით მეოთხე მომსახურების ცენტრი გახსნა ფილარმონიაში, სადაც დაინტერესებულ პირებს უფასო დასწავლიან ვაჭრობას და ეხმარებიან განვითარებაში. შედეგად თუ გადაწყვეტთ ტრეიდერობას, VIP Trade თქვენთვის უზრუნველყოფს თავის სისტემაში ჩართული ანგარიშების უსაფრთხოებასა და ლიკვიდურობას.
Pirveli ეს არის კომპანია, რომელიც თანამშრომლობს დუკას კოპი ბანკთან, რაც იძლევა გარანტიას, რომ არის უსაფრთხო, კომფორტული და საიმედო გარანტი ჩვენთვის, ტრეიდერებისთვის. ჩვენთვის Pirveli ეს არის წარმატების გარანტი, რომელიც მეხმარება ყოველდღიურად შემოსავლების ზრდასა და განვითარებაში, რომელიც მხარს მიჭერს ვიყო ფინანსურად დამოუკიდებელი და მზარდი. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის Pirvelis ქვეყანაში არსებობა. ასე რომ Pirveli ეს არის თქვენი სტაბილური პარტნიორი ფინანსურ ბაზარზე. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თანადაფინანსების გრანდების პროგრამის გამარჯვებული სტარტაპების გაცნობის სერიას ვაგრძელებთ. 20 გამარჯვებულიდან თითოეულ მათგანს 100,000 ლარის ოდენობის გრანტი გადაეცა. გადაწყვეტილება საინვესტიციო კომიტეტმა მიიღო, რომელიც დაკომპლექტებული იყო მაღალი დონის საერთაშორისო ვენჩურული ინვესტორების მიერ. დღეს მაია სიდამონიძე, ვანცა რაზმაძეს და უბილდერის მარკეტინგის მენეჯერს გაგვეცნობს და რა თქმა უნდა, თავად ამ კომპანიის შესახებაც ძალიან ბევრ საინტერესოს გავიგებთ. მოგესალმებით, მაიკო და მესამე შესაძლებლობის. მოგეხსენებათ, რომ ყოველ წელს ტურიზმის განვითარებასთან ერთად სტარტაპების რაოდენობას ტურიზმის სექტორში იზრდება და ტურბილდერი სწორედ ერთ-ერთი ასეთი სტარტაპი, რომელმაც თანადაფინანსება მოიპოვა რამოდენიმე კვირის წინ. გვანცა როგორც ტურბილდერის წარმომადგენლობა გაგვაცანით რა სტარტაპი არის, რა პროდუქტი არის. სიამოვნებით, პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ტურბილდერი არის რეალურად, ასე ვთქვათ, ინოვაციურ, ტექნოლოგიურ ინოვაციებში ახალი სიტყვა ტურიზმის ბიზნესში. ეს არის პროდუქტი, რომელიც გათვლილი არის ტუროპერატორებისთვის და ასე ვთქვათ, აძლევს საშუალებას ტუროპერატორულ კომპანიას ტურ მენეჯერს მოახდინოს, ასე ვთქვათ, ტურის სრული მენეჯმენტი, დაწყებული მისი დაგეგმვიდან, მარშრუტის განსაზღვრა, ასე ვთქვათ, პროდუქტის შერჩევა, მომწოდებლების შერჩევა, ფასწარმოქმნა, საბოლოო შეთავაზების მომზადება და შემდეგ უკვე რეზერვაციების ნაწილზე გადაცვლა და ამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, აი სრული მთელი პროცესის კონტროლი. სამ ფინალში წარდგებოდით, ვიცი რომ გარკვეულწილად რაღაც პლატფორმა უკვე ქონდათსა და იყენებდით. რატომემდე იყო ეს პლატფორმა მიყვანილი და ყავდათ თუ არა მანამდე ინვესტორები? ბატონო, იცით რა, ეს პროდუქტი თავდაპირველად შეიქმნა, ასე ვთქვათ, იქნებოდა ერთ-ერთი ტუროპერატორული კომპანიისთვის, რომელიც დაახლოებით 28 წელზე მეტია უკვე ბაზარზე ოპერირებს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ერთ-ერთი უმსხვილესი. რამდენიმე წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ, იყო ტესტირების რეჟიმში ამ კომპანიაში და რეალურად ის მიზნები, რა მიზნებსაც ისახავდა ამ პროდუქტის შექმნა, ეს არის პირველ რიგში ხარისხის გაუმჯობესება, ეს არის პროდუქტიულობის გაზრდა, ეს არის ადამიანური შეცდომების სრულად გამორიცხვა, ასე ვთქვათ, აი იმდენად დახვეწილი გამოდგა, რომ გადავწყვიტეთ მისი გლობალურ ბაზარზე წარდგენა. გამომდინარე იქიდან, რომ პრინციპში კონკურენტები პროდუქტს არ ყავს. თუ მსგავსი, ასე ვთქვათ, პროდუქტის კუთხით არიან კონკურენტები გლობალურ ბაზარზე, რა იქნება თქვენი უპირატესობა და რისგან განსხვავდება ტურბილდერის სხვა ასეთი ტიპის პროგრამებისგან? კი ბატონო, იცით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში გლობალურ ბაზარზე ორი ძირითადი პროდუქტი, რომელიც შესაძლოა მოვიაზროთ კონკურენტად, რომელიც მეტნაკლებად იგივე პროდუქტს თავაზობს, თუმცა ტურბილდერის უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ ერთი მათგან განსხვავებით აქვს სრული ბაზები კონსოლიდირებული. ეს არის მომხმარებლის ბაზა, ეს არის მომწოდებლების ბაზა. გარდა ამისა, ინტეგრირება მისი იგეგმება GIS და GPS სისტემებთან, რაც ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ცოცხლად, რეალურ დროში შეგიძლია აკონტროლოს შენი საქმის წარმოება. თვითონ ტუროპერატორმა, რომელიც პროგრამაში შედიხარ და ხედავს შენი ტურის მიმდინარეობას, არის თუ არა რაიმე, ასე ვთქვათ, შეფერხება, რა დროული აღმოფხვრა შესაძლოა. რეალურად გარდა იმისა, რომ თავიდან გეგმავთ ტურს ამ პროგრამაში, შემდეგ უკვე ფაქტობრივად ლაივის რეჟიმში შეგვიძლია ამისი კოორდინირება. აბსოლუტურად. ანუ რეალურად კომპანიის მენეჯერს მაგალითად შეუძლია ნებისმიერ მომენტში, ნებისმიერი დედამიწის ნებისმიერი წერტილიდან შევიდეს პროგრამაში და დაინახოს მთლიანად თავისი ბიზნესის სურათი. რამდენი ოპერაცია მიმდინარეობს, რა ჯავშნები არის ამომავლოდ. გარდა ამისა, მისი ინტეგრაცია იგეგმება ფინანსურ სისტემებთან, რაც ნიშნავს, რომ ფასწარმოქმნა, ინვოისების სისტემა, ასე ვთქვათ, ანგარიშწორება.
მოხდება შიგნით სისტემაში, კომუნიკაცია შიგნით სისტემის მეშვეობით, ანუ არ არის საჭირო დამატებითი და უშუალოდ იმეილ კლიენტები, Outlook-ი, მეილი ასე შემდეგ, ანუ შიდა კომუნიკაცია და გარე კომუნიკაციას სისტემის მეშვეობით მოხდება და აი ის რომ უშუალოდ Excel-ში რაღაცა მონაცემთა ბაზასა და მე Word-ში პროგრამას, ანუ ეს ასე ვთქვათ ნაწილი მთლიანად ცილდება. შესაბამისად რაღაცნაირად გამოდის, რომ X-მენივით ადამიანი ასე ვთქვათ ძალიან დიდი მოცულობის საქმეს უმკლავდება, დიდი ძალისხმევის გარეშე. იქნება თუ ეს მხოლოდ ორგანიზებული ჯგუფებისთვის თუ ინდივიდუალური მომხმარებლისთვისაც? პროდუქტი გათვლილი არის უშუალოდ ტუროპერატორებზე, ანუ ეს არის B2B პროდუქტი, პირდაპირ მომხმარებელს ბუნებრივი არ ექნება ცდომა ამ პროგრამასთან, თუმცა ტურ მენეჯერი, რა თქმა უნდა, პროდუქტის შექმნა, ტურისტული პროდუქტის შექმნა და მისი ასე ვთქვათ რეალიზება ბუნებრივია ჯგუფებისთვისაც შეგიძლია და მოიცავთ თუ არა რომ სამ გლობალურ ბაზარზე გახვალთ საქართველოშიც არსებობენ ტუროპერატორები, რომლებსაც შეუძლიათ ამისი გამოყენება, ანუ ბაზარი თუ არსებობს ჩვენთან. იცით რა არის, მიგვაჩნია მაინც რომ დღეისათვის ქართული ბაზარი ალბათ არ არის მზად ამ პროდუქტისთვის. ალბათ ნუ რაღაცა დრო არის იმისთვის საჭირო რომ და უშუალოდ კომპანიებმა მზად იყვნენ რომ რაღაც თანხა გადაიხადონ იმაში რომ რაღაცაში და პროგრამა გამოიყენონ. შესაბამისად ვფიქრობთ რომ პირველ ეტაპზე პროდუქტს გავიტანთ მეზობელ ქვეყნებში, იქაც რაღაცნაირად შერჩევით კომპანიებს, იქაც და უშუალოდ დიდი მზაობა შესაძლოა არ იყოს. ძირითადი დამიზნების ბაზარი პირველ ეტაპზე ასე ვთქვათ არის აღმოსავლეთ ევროპა, შემდეგ ანუ სრულიად ევროპა, ამერიკის შეერთებული შტატები და შემდეგ განვითარების რა ეტაპზე ახლა? ანუ რა დაგჭათ გასაკეთებელი? ამ ეტაპზე კიდევ ტესტირების რეჟიმი მიმდინარეობს და იმ რეჟიმზე რაც არის უკვე ძალიან წარმატებით მუშაობს. ეხლა ვმუშაობთ, ასე ვთქვათ, ჩვენი იურისტები და პროგრამისტები მუშაობენ იმაზე, და პატენტის მოპოვებაზე რაღაცა ტიპის მოდულებზე, რომლის დაპატენტებას მოხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში. გარდა ამისა, ტექნიკურად მიმდინარეობს მუშაობა პროგრამის GIS და GPS სისტემებთან ინტეგრირების და ნუ პრინციპში რაღაცა ასე ვთქვათ, საბოლოო დეტალები, რაც უკვე და რაში აპირებთ მაგალითად თუნდაც თანადაფინანსების, ასე ვთქვათ, იმ თანხების მოპოვებას აპირებთ თუ არა დამატებითი ინვესტორების მოზიდვას, თუნდაც უცხოელი ინვესტორები იგივე საერთაშორისო ბაზრებზე? პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ინვესტიცია ჩვენი მხრიდან ჩაიდო პროექტში და რაღაცა იმ ეტაპამდე რა ეტაპამდეც ვართ ამში და ინვესტიციით მივიდა გრანტი რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობლები ვართ დაგვეხმარება სწორედ იმ მიზნების შესრულებაში რაც ცოტა ხნის წინ თქვი რომ მოხდეს ამის ინტეგრაცია GIS და GPS სისტემებთან და მე უკვე ასე ვთქვათ პროდუქტის საფოლოო სახეს როდესაც მივიღებთ უკვე დავიწყებთ ასე ვთქვათ ცელებს გაყიდვებზე მუშაობას და როდის იგეგმება ეს ვფიქრობთ რომ ალბათ წლის ბოლოსთვის პროდუქტი აბსოლუტურად მზად უნდა იყოს ბაზარზე გასატანად. და გაქვთ თუ არა იდენტიფიცირებული ბაზრები რომ მოქვეყნებში გინდათ ან როგორიც სადისტრიბუციო ასე ვთქვათ გაყიდვების არხები გექნებათ? რაც შეეხება გაყიდვების არხებს, ნუ პირველ რიგში ეს იქნება ნუ რა თქმა უნდა ონლაინ მარკეტინგი, ეს იქნება იმ კომპანიის ასე ვთქვათ კონტაქტები და რესურსები რომელიც ამ პროექტის უკან დგას და ვისთვისაც თავდაპირველად იქნა შედგება, ანუ ეს იქნება აბსოლუტურად B2B მარკეტინგი. სამომავლოდ გეგმავთ, რომ ეს იქნება, ასე ვთქვათ, cloud based და ანუ შესაძლებელი იქნება გამოწერა უკვე ონლაინ რეჟიმში ამ პროდუქტის. მოხდება, რა თქმა უნდა, პრეზენტაციები, როუდშოუები მიზნობრივ ბაზრებზე. ავი ვფიქრობთ პირველ ეტაპზე იქნება სომხეთი, აზერბაიჯანი გარკვეულწილად, ძირითადად აქცენტი გაკეთდება მაინც აღმოსავლეთ ევროპაზე დასაწყის ეტაპზე, ხორვატია იქნება ალბათ ჩვენი საპილოტო ბაზარი და დარწმუნებული ვართ, რომ წარმატებით გავაცნობთ. საინტერესო გეგმებია, მე წარმატებებს გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ქართული პროდუქტი მომავალში ძალიან პოპულარული იქნება საერთაშორისო ბაზრებზე და მაყურებელს უკვე მშვიდობები შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა მაიას და მის სტუმარს, ძალიან საინტერესო მომხდარით. ჩვენ ჯერ კიდევ ყოველს გასაცნობთ ისეთი კომპანიები, რომლებიც ამ არაჩვეულებრივ გრანტის ფარგლებში ძალიან ბევრ საინტერესოს მომავალში შემოგთავაზებენ. პროტროლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი კი დღეს გვანცა რაზმაძეს სტარტაპ ტურ ბილდერის მარკეტინგის მენეჯერს მასპინძლობდა. ახლა
მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და რამდენიმე წუთში უკვე სტუმართან ერთად დაგებრუნდებით. იქამდე ნინი ლონგურაშვილი ძალიან საინტერესო მიმოხილვა გველის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია აჭარის რეგიონში ასოციაციის წარმომადგენლობას ხსნის საომავლო გეგმებზე და თან წარმატებულ სიახლეებზე უფრო მეც ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. ივაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე შემოგვერდება რამდენიმე წუთში, რომელიც სულ წოთა ხნის წინ იმყოფებოდა ბათუმში და შეხვედრა შედგა ბათუმში, სადაც სფეროში არსებულ გამოწვევებზე იყო მსჯელობა. ვიდრე ივას და მის სტუმარს წარმოადგენ ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვერდეს. მოსახლეობის ცხოვრების დონის და ეკონომიკური მდგომარეობის შეფასებისთვის შემოსავლების გარდა მნიშვნელოვანია მათი დანახარჯების გაანალიზებას. თბილისელები თვეში საკვებ პროდუქტზე საშუალოდ 569 ლარს ხარჯავენ. ასეთი არის ნეისთის მიერ დადებული კვლევის შედეგი. ნინი შემოგვერდება ახლა უფრო მეტი დეტალით ნინი დილა მშვიდობისა და გისმენთ. დილა მშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს. თუ რამდენს შეადგენს თბილისის მაცხოვრებლების ყოველთვიური დანახარჯი საკვებ პროდუქტებზე და შესაბამისად როგორი არის მათი მსყიდველთ უნარიანობა, გუშინ ამ კითხვით მოქალაქეები გამოვკითხეთ და მათი უმეტესობა ამბობს, რომ თვეში საშუალოდ 500 ლარამდე მაინც ეხარჯებათ ეს მხოლოდ საკვებ პროდუქტებზე. მოდი მოვისმინოთ ახლა მათი კომენტარები და შემდეგ უკვე კვლევებით ჩავშალოთ ეს საკითხი. არ ვიცი, ახლა სავარაუდოდ დღესში ალბათ ახლა 15 ლარი რა, 10-დან 15 ლარამდე ახლა გააჩნია, როგორი კვებება ადამიანი. ნუ სადაც 500-მდე გამოდის. ორნი ვართ, მე და მეუღლე ახლა ვართ ორნი, მაინც ესე არის. არ ვიცი, 500 ალბათ 600. 200 ლარს და საშუალოდ. თვეში არ ვიცი, მაგრამ დღეში ალბათ 100 ლარამდე ყველაზე ცოტა. ნუ თვეში ესე. იქიდან გამომდინარე რომ სტუდენტი ვარ. მაინც გარიჭამო მიწევს. არ მაქვს დათვლილი. არცით დაახლოებით მაინც? არა, მაგრამ რა თქმა უნდა, ბევრი იხარჯება და შემოსავალი არ არის რა თქმა უნდა. ხო, მე ძალიან ბევრი და უკვე აღარ ვიცი. აი ნამდვილად არ ვიცი, ვერ გეტყვით. აშკარად უკვე არაფერი რო აღარ ყოფნის ის ვიცი, მე ჯერაფერს ვერ გეტყვით. ACT-ის კვლევის მიხედვით აღმოჩნდა, რომ საკვებ პროდუქტებში საშუალო თვიური დანახარჯი 569 ლარს შეადგენს. გამოკითხულთა 30% კი შეადგენენ ისეთი მომხმარებლები, რომლებიც საკვებ პროდუქტებში ყოველთვიურად მინიმალურ თანხებს ხარჯავენ, კერძოდ კი 300 ლარზე ნაკლებს. თბილისელების მესამედის, ანუ 34%-ს ყოველთვიური დანახარჯი 300-500 ლარის შუალედში მერყეობს. აი, გამოკითხულთა დანარჩენი ნაწილი კი 36% შედარებით დიდ თანხებს ხარჯავს ყოველთვიურად
დეტალურად საკვებ პროდუქტებზე მათი დანახარჯები დაახლოებით 500 ლარს აღემატება. ასევე ისეთი განმარტავს, რომ გამოკითხულ ოჯახთა საშუალო ყოველთვიური შემოსავალი 1238 ლარს შეადგენს. ბოლო ოფიციალური სტატისტიკით კი საარსებო მინიმუმი იანვარში 175 ლარს შეადგენდა, ხოლო 4 სულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმი კი 310 ლარი იყო. მადლობა ანინის და ახლა სტუმრები უნდა წარვადგინოთ ივაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და ლაშა ლომაური საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის რისკების მართვის და რეგიონების განვითარების მენეჯერი შემოგვიერთდნენ დილომშვიდობის მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგყვება უთხარით რომ ბათუმში უკვე წარმომადგენლობას ხსნით შეხვედრაც გაიმართა იყო ამ სექტორში და ამ დარგში არსებული სხვა წარმომადგენლებთან დისკუსიაც რა ხდება რა სიახლე არის ასოციაციისათვის ეს? მოგესალმებით თუ პირველეს ხოლმესა გაზაფხული დადგა და გულს უხარია და მივდივარ ხა მივიწევ ამიტომ დავიწყეთ ბათუმიდან პარალელურად სავაჭრო პალატის მიერ ორგანიზებულ ქალთა ფორუმსაც შეუერთდით რომ მიულოცეთ ქალბატონებს თან ვამართი ისე უბრალოდ მაინც მხოლოდ ჩვენ საკითხებზე არ ვიყავით წასული გამომდინარე პრობლემებიდან ვთქვათ რეგიონებში რაც არსებობს და ვთქვათ ძირითადად ერთი სახის პრობლემებია მაგრამ არის მაინც ცირეთი განსხვავებები არის კომპანიები რომლებიც რა თქმა უნდა არიან აჭარაში დარეგისტრირებული აჭარის რეგიონში აჭარა ავტონომიური რესპუბლიკაა და მაინც აქვს განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებს ცალკე არის სავაჭრო პალატა ცალკე არის ბიზნეს ომბუდსმენი ამიტომ ჩვენც გადავწყვიტეთ რომ ჩვენი წარმომადგენელი დაგვენიშნა აჭარაში წარმოდგენილი სადისტრიბუციო კომპანიებისთვის გაგვეკეთებინა პრეზენტაცია და მოხარული ვარ რომ საკმაოდ ბევრი კომპანია იყო და ახლობებით 15-მდე კომპანია იყო პირველ ეტაპზე წარმოდგენილი სადაც დეტალურად იყო ახსნილი რაც ჩვენ ამ 3 წლის პერიოდში რაც შექმნილია დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია თუ რა გავაკეთე და რა ბენეფიტები მიიღეს მათ უკვე ჩვენგან მიუხედავად იმისა რომ არ იყვნენ ამ პროცესებში ჩართული იმიტომ რომ ჩვენს მიერ გაკეთებული ნებისმიერი საქმე არა მხოლოდ იმ კომპანიებზე აისახება რომლებსაც ჩვენ ვაერთიანებთ ასოციაციაში არამედ ზოგადად ვის დისტრიბუციით არის დაკავებული მოდი ხო მთლიანად არა მარტო თბილისი არამედ საქართველოში ხა არა აქვს მაგას ზუსტად ხა გადაწყვეტილი მნიშვნელობა კახეთში იქნება რეგისტრირებული იმერეთში იქნება თუ აჭარაში ნუ მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ იგივე ქულათა სისტემა რომელიც ანუ დასაწყისშივე ჩაუყარეთ ამას საფუძველი როდესაც ქულების ჩამოკლება მიდიოდა პარკირებასთან დაკავშირებული პრობლემებიდან გამომდინარე ვთხოვეთ თავრობას და ამიტომ აღარ ჩამოაკლდათ იმიტომ საკმაოდ კინეულად დაისახება ხა წარმოიდგინეთ 20 ქულა რო ჩამოկლებოდა ფაქტიურად წლიდან წლამდე ვერც ერთი მძღოლი ვერ გაძლევდა და პრობლემის წინაშე დადგებოდა იმიტომ რეალურად დღეს საქართველოში არსებობს მაგის პრობლემა განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვათ თბილისს პარკირების პრობლემა ყველას გვაწუხებს აღმოჩნდა რომ ანალოგიური პრობლემა არის აჭარაშიც ოღონდ იქ ცოტა უფრო კაცრი მიდგომა ანუ აქ გაცილებით უფრო ლიბერალური არის იმიტომ რომ ჩართული ვიყავით ამ საკითხში აქტიურად იყო ბიზნეს ომბუდსმენი მაშინ ვინც მოვალეობას ასრულებდა ბატონი ზურაბ-ძნელაშვილი ამ საკითხებში და საკმაოდ კარგი შედეგი მივიღეთ. იყო რაღაც სპეციფიური პრობლემები, რომელიც უშუალოდ აჭარისთვის და ბათუმისთვის არის დამახასიათებელი. იცით რა, იყო სპეციფიური პრობლემები და მოდით უფრო დეტალურად მაინც ლაშას ვასაუბრებ, იმიტომ რომ ლაშა ყავდა ამ თემებზე ჩართული. წასული იყო უშუალოდ ამ კომპანიებს შეხვდა და უფრო დეტალურად მაინც ალბათ ასოციაციისათვის რა სიახლე იყო, რა ახალი გამოწვევა დგება უკვე იმ პარტნიორებიდან გამომდინარე, რომელიც აჭარიდან შემოემატებიან თქვენს გაერთიანებას. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. პრობლემები პრინციპში ბევრი იყო, ძალიან გავს დედაქალაქის პრობლემები და რეგიონის პრობლემები, თუმცა არის კიდე რაღაც სპეციფიური პრობლემები და პრეზენტაციის დროს ძალიან ბევრი პრობლემა იყო და მინდა ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვანს გაუსვა ხაზი. ეს არის სამწუხაროდ მეზობელი ქვეყნებიდან შემოსული უცხოელი მოქალაქეები, რომლებიც ძალიან მარტივად არეგისტრირებენ შეპესეს ბიზნეს საქართველოში. შედიან საკმაოდ მოგახსენებთ რა პრობლემებთან და რისკებთან არის დაკავშირებული. სამწუხაროდ ძალიან რთულია წინასწარ განჭვრიტო რისკები, რა მნიშვნელობა აქვს ვის ემსახურები, ეს იქნება უცხოელი თუ არაუცხოელი, იმიტომ რომ სტანდარტულად ხელშეკრულება ფორმდება თანამშრომლობის
შედიან საკმაოდ ცნობილ რესტორნებში, სასტუმროებში, კაფეებში, იწყებენ თანამშრომლობა, შედიან ნდობაში და სამწუხაროდ ძალიან ბევრი თაღლითური გზით ამთავრებს ურთიერთობას ქართულ კომპანიებთან. გეტყვით ეხლა ერთ-ერთი ძალიან გახმაურებული საქმე, რომელმაც ძალიან დიდი ზარალი მიაყენა ქართულ კომპანიებს, ეს იყო შეპესე ლიბერთის кейსი, რომელიც იყო ერთ-ერთი ძალიან ცნობილ სასტუმროში შესული, აღებული ჰქონდა მენეჯმენტი, კი ბატონო, რომელმაც ერთ დღეს ჩვეულებრივად ჩამოკეტა ბიზნესი, მას ჰქონდა ძალიან დიდი ვალდებულებები ფინანსური აღებული ქართულ კომპანიებთან, ჩამოკეტა ოფისი, რა თქმა უნდა, ხელშეკრულების საფუძველზე ქართული კომპანიები ჩივიან, მაგრამ ფიზიკურად აღარ არსებობს. რატომ არის პრობლემა რეგისტრაციის სიმარტივე, რომელიც თქვათ პროპლიუსი შეიძლება იყოს ქვეყნისათვის მათ შორის უცხოელი ინვესტორების კი ბატონო, თუმცა საერთოდ არ არის დაზღვეული ქართული კომპანიები ბიზნეს ოპერატორები. როგორ შეიძლება რომ ეს გადაზღვევა მოხდეს? უნდა ჩასაშლელია ეს თემა, ჩემი აზრით, ძალიან რთული თემა, იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ ძალიან კარგია, როცა მარტივია ესე დარეგისტრირება ბიზნესის, თუმცა დაცულობა ბიზნეს ოპერატორების პრინციპში არ არსებობს. იქიდან გამომდინარე, რომ უცხოელი სასამართლო შეიძლება იყოს, ნუ მეტი დაზღვევის მექანიზმი რა არის. აი, იცით რა არის, კი ბატონო, ჩივიან, ნაჩვენია, მოგებული აქვს სასამართლოში ეს საქმე, უბრალოდ ფიზიკურად ვიზაც იყო ბიზნესი დარეგისტრირებული, საქართველოში აღარ არის. ისა მოდი მე ხას გავუსვავ, ის კი არ არის ცუდი რომ ადვილია დარეგისტრირება ბიზნესის, ეს ძალიან კარგია, უბრალოდ თაღლითურად იყენებდა განსაკუთრებით ეზობელი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებსაც საკაც უკვე აპრობირებული აქვთ და შემოდიან რაღაც გარკვეული კაპიტალით, ოღონდ მინიმალურ კაპიტალზე არის საუბარი, ნდობაში შედიან ქართულ კომპანიებთან და შემდეგ მარტივ ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, არდებენ. გამოსავლენ პრობლემები. იცით რა, ანუ ზუსტად მაგიტო შეიქმნა ჩვენი წარმომადგენლობა, იქ რომ ძირეულად შევისწავლოთ ეს პრობლემები საიდან მოდის, ხა როდესაც ხვალე იგივე ბიზნეს ოპერატორი, ვთქვათ, იგივე ქვეყნიდან შემოვა და დაიწყებს დარეგისტრებას და ეცოდინება, რომ არსებობს გარკვეული გაერთიანება, რომელშიც არის ათობით კომპანია გაერთიანებული და ანუ თუ რაღაც მიმართულებას აიღებს თაღლითური გზით რომ დაიწყოს, ყველას ეცოდინება, ხო, ანუ გაერთიანებული ვინც არიან კომპანიებს, უცებ მივაწვდით ინფორმაციას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ჩავერევით აგრეთვე გეგმავთ რომ მივმართოთ საელჩოს, აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით, რაღაც კუთხით შეიძლება საელჩოს ჩავთოთ, რომ როდესაც ბიზნეს ოპერატორა დარეგისტრირდება, რაღაც კუთხით შეიძლება სავალდებულოს გავხადოთ, რომ თქო საელჩოს მიმართოს და ჩვენც ამ პროცესებში ჩართული რაღაც ინფორმაცია ხო, რა თქმა უნდა, ხვალდაზე დავიცვათ თავი. როდესაც აქიდან წავა, აქ დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი თურქეთში არავინ ხმას, რა თქმა უნდა, არ გაცემს, არც აზერბაიჯანში და არც სინგაპურში და არც სადაც არ უნდა წავიდეს. ახლა მაგას არ აქვს მნიშვნელობა, გინდა რუსეთი იყოს, გინდა უკრაინა იყოს და როდესაც ეს რაღაც საელჩოს დონეზე გადაწყდება და უკვე ჩვენ ამ ინფორმაციას მივაწვდით საელჩოს, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია შემდეგ თავის ქვეყანაში გადაეგზავნება და რაღაც ნეგატივში მოხდება. ჩვენ ანალოგიურ პრობლემებს აღმოფხვრა დავიწყეთ კრედიტ ინფოსთან ერთად. იმ შემთხვევაში, როდესაც არაკეთილს ინდიცირებს გვეცევა რომელიმე ბიზნეს ოპერატორი და ჯერ უნდა არ შეასრულებს ხელშეკრულებაში ნაკის ვალდებულებას, კრედიტ ინფოს ბაზაში იტვირთება და შემდეგ ხდება ნეგატივში. ხო, ანუ ხვალდაზე თუ დაჭირდება რომელიმე საფინანსო ინსტიტუტთან ფინანსური პროდუქტით სარგებლობა, პრობლემები შეექმნა და არაერთი ანალოგიური პრობლემა ყოფილა უკვე და რამაც უკვე თავი გამოიჩინა და ჩვენთვის აისახა ეს დადებითად. პრაქტიკა უკვე ეს თუ ანუ ერთ და ორ შემთხვევაში საუბრობთ, პრაქტიკა ეს შემოდიან რაღაც განსაკუთრებით აქტიურდებიან სეზონზე, განსაკუთრებით ზაფხულში, სხვადასხვა კაფეებს იღებენ, წეგანაც აღნიშნეთ, ძალიან რთულია თქვა უარი მათთან თანამშრომლობაზე, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ძალიან ბევრ კაფეებში და ძალიან ხშირია. ეს იყო ძალიან ხაზგასმით გვითხრეს ეს პრობლემა აჭარაში, განსაკუთრებით რომ რაღაც აუცილებლად მოსაფიქრებელია, აი მეიმ კარგად აღნიშნა, კი ბატონო, საერთო ჩართულობა იქნება ერთ-ერთი გამოსავალი, იმიტომ რომ თავის ქვეყანაში სადაც დაბრუნდება და წაიღოს ამდენ ვალს საქართველოსდან ვიღაცამ რაღაც პასუხი უნდა მოხდეს. აი მოდი ხა მე კიდევ უფრო მეტად რომ გავშალო და რა ბენეფიტი შეიძლება ჩვენგან მიიღონ. ხა როდესაც ესე ცალ-ცალკე ბიზნეს ოპერატორები, რომლებიც ერთმანეთის კონკურენტები არიან, ამ პრობლემაში ვარდებიან, ანუ ცალ-ცალკე მიდიან ისევ სასამართლოსთან, ანუ არავინ სამწუხაროდ არ პატრონობს და ვერც პატრონობს, იმიტომ რომ არ იციან სად მივიდნენ, როგორ მივიდნენ. ფაქტიურად ჩვენ თავად
ვთავაზობთ, რომ ამ კუთხითაც დავიცავთ, მეტი კომუნიკაცია გვექნება და განსაკუთრებით დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ტარიელს, ბატონ თავანს, ადგილობრივ ბიზნეს ომბუდსმენის წარმომადგენელს და სავაჭრო პალატის თავმჯდომარეს, რომელმაც ხარი დაგვიჭირეს და იყვნენ ამ შეკრებაზე მოცული და უფრო მჭიდრო კომუნიკაციაში იქნებენ და ოპერატიულად გადაწყდება პრობლემები, იმიტომ რომ აპრობირებულია და პრაქტიკაში ესე იყო ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ არაერთი პრობლემა გადაგვიწყვეტია ბატონ ირაკლი ლექვინაძესთან ერთად და საკმაოდ ოპერატიულად და ესეც ერთგვარი დაცვა იქნება მათთვის, რომ გაერთიანებული იქნებიან კომპანიები, რომლებიც არიან ერთმანეთის კონკურენტები და ძალიან სწრაფად მიიღებენ ინფორმაციას იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომლებიც შეიძლება უცებ გაჩნდეს და ერთად გადავწყვიტავთ ამ პრობლემას, ხა, როდესაც ესეთ მასიურ სახეს იღებს და როდესაც ამასთან დაკავშირებით ლაპარაკობს 70 და 80 კომპანია ერთად, რომ აი ეს პრობლემა არსებობს, უფრო მეტი ყურადღებით ეკიდება სახელმწიფო და უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევს საელჩოც, რა თქმა უნდა და გაცილებით უფრო ფაქიზი იქნება იმ ადამიანების მხრიდან ამ თაღლითური სქემის დაწყება, საერთოდ ან შეიძლება არც კი დაიწყონ. ეხლა მოდი მაგალითისთვის მოვიყვანოთ ისეთი ცნობილი სასტუმრო, თქო, როგორიც არის ინტურისტი. ყველა მეცის, ხო? აჭარაში, ხა, როდესაც ამ ინტურისტის მენეჯმენტში შევა ვინმე როგორ შეიძლება რომ იჩვის საფუძველი გაგიჩნდეს, რომ ხვალდაზე ვიხმართ ჟარგონს გადაგაგდებს. თუმცა იყო ანალოგიური ფაქტები და არაერთი ცნობილი რესტორანი არის და სასტუმრო არის, სადაც შემოდიან განსაკუთრებით სეზონის პერიოდში, შედიან დობაში, კონკურენცია იმდენად დიდია, რომ cash pools არავინ არ გიდებს პროდუქტში. ყველა გესაუბრება, რომ მომეცი განსაკუთრებით ძალიან ცუდი პრაქტიკა, რომ ექსკლუზივი გადამიხადე ჯერ ამაში ფული, რომ თქვა შენ შემოგატანინო ან ეს წყალი, ან მინერალური წყალი, რომელიმე, ან ალკოჰოლური სასმელი, ან ლუდი, ან არის ეს პრაქტიკა. დღესდღეობით რომ ექსკლუზივში ფულს იხდია. გარდა ამისა არის პირობები, რომ შემომიტანე და შემდეგ გადაღიხდი 20 დღეში, 30 დღეში და ნებისმიერ დროს, როდესაც შეპესერ არის ცარიელი ნაჭუჭია. ანუ ხვალდაზე თუ ყველა ვალდებულებები რომ არ გაისტუმრო, გინდა სახელმწიფოს მიმართ, გინდა მომწოდებლების მიმართ, თუ ქონება არ გაქვს, არაფრით არ აგებ პასუხს. არ დამფუძნებელი და არ დირექტორი. სამწუხარო რეალობა ეს არის, ყველამ კარგად იცის ეს. და ამით სარგებლობენ ბოლო პერიოდისთვის მოიტოვებენ ვალებს, თუ ნახეს რომ ბიზნესი რაღაც არასწორად წავიდა და სამწუხაროდ რიგ შემთხვევაში არის ხოლმე, როდესაც კარგად მიდის, მაინც თუ აპირებენ რომ ქვეყნიდან გავიდენ ამ ბიზნესში უბრალოდ შეწყვიტონ. ამ ბიზნესის წარმოება შეწყვიტონ. სამწუხარო რეალობაა, რომ ბოლოს ყველაზე ბოლოს გადაგდებულები რჩებიან სადისტრიბუციო კომპანიები და ხა რამენაირად ეს უნდა ავკვეთოთ, რამენაირად ამას უნდა ვებრძოლოთ, იმიტომ რომ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ სახელმწიფოც ყველა გადასახადები ამ დროს გადახდილი გვაქვს. საშემოსავლო ხელფასიც გადახდილი გვაქვს და ამაღლამდა პენსიასაც ვთქვი, საპენსიო ფონდში შეგვაქვს და რა ვიცი, რამდენი უნდა გადავიხადოთ რაღაცაში. მესმის, კიდევ ის რამდენიმე პრობლემის იდენტიფიცირება მოახდინეთ, რომელიც ამ შეხვედრისას გამოიკვეთა და მე ეტაპობრივად ჩვენც გვექნება შესაძლებლობა რომ მოვიკითხოთ რეალურად რა შეიცვალა, რა დავმატებითი ვთქვათ. ერთ-ერთი პრობლემა, ნუ კიდე რასაც ვაწყდებით, ეს არის კადრების პრობლემა. ლაშა უფრო დეტალურად ისაუბრებს ამაზე. პარკინგი ივა მაგიჩნა აუცილებლად მოსაგვარებელია და კარგი იქნება თუ ლოიალურები. კი ბატონო, ეს უმთავრესი პრობლემაა და ასევე კადრები. ძალიან უჭირთ კომპანიებს გაზარდონ ახალი კადრები, კარგი იქნება თუ სახელმწიფოს ხელშეწყობით გადასამზადებელი ცენტრები შეიქმნება. კი ბატონო, შეიქმნება, იმიტომ რომ რეალურად ძალიან დიდი პრობლემაა ახალი კადრების მოძიება და ასევე კადრების გაზრდას დიდი დრო ჭირდება, დიდი ფინანსები ჭირდება და ეს იყო ერთ-ერთი კიდე მთავარი პრობლემა, რომელიც დააყენეს მათ. განათლების სამინისტროსთან რაიმე არის? ცირა თქოს, რომ გუში მქონდა შეხვედრა მინისტრთან, გამოვიდნენ ინიციატივით, რომ გარკვეული ვაუჩერული სისტემით მოხდება ცალკეული ორგანიზაციების დაფინანსება, რომლებიც თქო შეძლებენ რომ გაზარდონ კადრები და ასწავლონ და რა თვლი ძალიან კარგია და ერთის მხრივ ჩვენ გვექნება კიდე ინდივიდუალურად შეხვედრა მინისტრთან და პლატფორმას შევთავაზებთ დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციას, სადაც მოვახერხებთ უკვე გადამზადებას კადრების და გარკვეულ სერტიფიკატსაც გავცემ და ერთის მხრივ ბენეფიტია სახელმწიფოსთვის, რომ ჩვენთან გაერთიანებული კომპანიები, ვინც არიან სრულიად უფასოდ გადაამზადებენ პრაქტიკაში, აგრეთვე ჩვენ მოვიწვევთ სპეციალისტებს, რომლებიც თეორიული კუთხითაც მოამზადებენ და იმის
ფუფუნებაც გვაქვს ჩვენ, რომ კომპანიებს, რომლებსაც ვაერთიანებთ, რომლებიც განსაკუთრებით საერთაშორისო ბრენდები არიან, ყოველწლიურად მათი წარმომადგენლები გადიან სათა ოფისში ტრეინინგს და ანუ საკმაოდ დიდ ცოდნას აგროვებენ და ამ ცოდნას ეს ცოდნა შეგვიძლია ჩვენად პრაქტიკაში გამოვიყენოთ და ადამიანებს, ვისაც სურვილებს, რომ ჩვენ სფეროში დასაქმდნენ, მათ გაუზიაროთ. რა თქმა უნდა, რეგიონალური კუთხითაც გავყვებით ჩვენ და დავიწყებთ მათ გადამზადებას. პრაქტიკაში ანალოგიური ქონია, რომ მაგალითად შარშან ფერმერებს ჩაუტარეთ გზა პროდუქციის წარმოებიდან მის რეალიზებამდე და ვთვლი, რომ ძალიან ნაყოფიერი იყო ეს ხო კახეთის რეგიონში და იმერეთის რეგიონში და ძალიან ბევრი რამ გაიგეს, იმიტომ რომ არიან ძალიან წარმატებული ადამიანები, ვინც მაგალითად იგივე აწარმოებს საქართველოს ფარგლებში დაფინანსებულან პროდუქტი შეუქმნიათ, მაგრამ შემდეგ უჭერთ. ძალიან ბევრი საწარმო არის, რომელიც ჩვენ მოგმართავს, პროდუქტს ქმნიან და შემდეგ ვერ ყიდიან, იმიტომ რომ აწყდებიან პრობლემებს, რომელიც მათთვის სრულიად უცხოა და არ ქონდათ გააზრებული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი სფერო არის დისტრიბუცია და ყველანაირად ვცდილობთ, რომ უპირველეს ყოვლისა დავიცვათ, მოვაძლიეროთ და ვაქციოთ დარგად. იმიტომ რომ ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი არის და ერთობით ამ ყველაფერს შევძლებთ და რა თქმა უნდა რეგიონების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საერთო სურათი მივიღოთ ქვეყანას რა ჭირდება. ძირითადად მაინც პრობლემები ერთი და იგივეა და ვიტყოდი, რომ 80-90% თბილისში რაც ხდება, აქედან იწყება და შემდეგ უკვე რეგიონებში გადადის, მაგრამ ზოგადად საინტერესოა მაინც რეგიონალური კუთხით, იმიტომ რომ რაზეც ლაშანი საუბრა, არის რაღაც გარკვეული სპეციფიური დეტალები, რასაც იღრმისეულად შესწავლა ჭირდება და გადაწყვეტა და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს ჩვენი ერთობით და რა თქმა უნდა სახელმწიფოს გვერდით გომით გადავწყვიტავთ, ისე ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ და მინდა აქვე დავაანონსო, რომ წელს ჩვენ მუშაობთ გარკვეულ კანონ პროექტზე, რომელსაც პარლამენტს შევთავაზებთ, ახლა უბრალოდ თავშევიკავებ, არ ვიტყვი და ერთ-ერთი პარლამენტის წევრი ჭიდროთ თანამშრომლობს ჩვენთან ერთად და გვერდით გვიდგას, რომ ეს კანონ პროექტი შეიქმნას, აგრეთვე აუცილებლად რიტეილ სექტორიც იქნება ამ კანონ პროექტის წერაში ჩართული, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს, რომელიც საქართველოში ბიზნეს გარემოს დაიცავს და ეს არ უნდა იყოს მარტო ის, რომ დაიცვას სადისტრიბუციო ბიზნესი. მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ჩვენ არ შემთხვევაში ჩაგრული ზოგადად ბიზნეს გარემო რო იყოს დაცული დისტრიბუციის კუთხით და გაცილებით უფრო თავისუფლად გავაგრძელოთ ოპერირება და კონდეს მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირი განვითარებაზე და არა იმაზე, რომ ვინმე არ გადაგვაგდოს, რომ ხვალე რაღაც საფრთხის წინაშე არ აღმოჩნდეს. ეს კანონ პროექტიც რო დაიწერება, აუცილებლად ჩვენი ეთერით გავაჩერებთ ამას და რაღაც საკმაოდ საინტერესო იქნება, საკმაოდ კარგი იქნება დამერწმუნებთ, რომ საკმაოდ აქტიურად მუშაობთ ამ თემაზე და წარმატებები. დიდი მადლობა. წარმატებები ერთ-ერთ საინტერესო დაგვიანონსეიო და დარწმუნებულია, რომ გავაახლებთ ამ ეთერში ყველა ინფორმაცია. ზივა ჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და ლაშა ლომაურ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის რისკების მართვის და რეგიონების განვითარების მენეჯერის მასპინძლობდით საქმიანი დილის ბოლო ბლოკში და მათთან ერთად გემშვიდობებთ. დღეს წინგელდება საქმის კურსის ეთერები ბექაბაციკაძესთან ერთად. მე პეტნი დღეს გისურვებთ და შეხვდებით ხვალ ტელე პირველზე დილის 8-ზე.